მივესალმებ მაყურებელს, ჩვენი მხარდამჭერები, სოკარი და სელფი, ჩვენი პარტნიორები და დღეს ჩვენი სტუმარია, ჩემი სტუმარია ნათია ჯაფარიძე, ბავშვთა ნევროლოგი, ეპილეპტოლოგი, ანუ ეპილეფსიების ექიმი, ჩემი ენაზე და ჩემი და როგორ ხარ? მივესალმებ მაყურებელს. მოგესალმებით ყველას, დიდი მადლობა მოწვევისთვის. წარმოიდგენდი რომ მოხდებოდი აქ ამ პოდკასტში. ესე მოულოდნელად გითხარი უცებ რა? ხო, ძალიან ის იყო რა ქვია მოულოდნელი შემოთავაზება და ესეთი ამაღელვებელიც. დღეს მიდის ნათია გერმანიაში მოღვაწეობს, მუშაობს უკვე დიდი ხანია. იქაური ექიმია და დღეს ვილაპარაკებთ ზოგადად რა არის ეპილეფსია. იწვევს ეპილეფსიას, როგორია გულყრები, ანუ ეპილეფსიის შეტევები, ხო შეიძლება ეს დავარქვათ და კიდე შენ მუშაობ ასე ვთქვათ ქირურგიული ჩარევით, როგორ შეიძლება ეპილეფსიების განკურნება, ხო? ანუ ტვინზე ოპერაციებით, ასე ვთქვათ, გლეხურ ენაზე. და აქედან გამომდინარე ტვინი როგორ მუშაობს და რაღაც ცნობილი ერთ რა კავშირი აქვს ფსიქოლოგიასთან და ასე შემდეგ. რა არის ეპილეფსია? ეს მოკლედ შეიძლება თქვა? ხო, მოკლედ რო თქვა, ეპილეფსია ეს არის უმეტესად ქრონიკული ნევროლოგიური დაავადება, ერთ-ერთი ყველაზე ხშირი, განსაკუთრებით ბავშვთა ასაკში ერთ-ერთი ყველაზე ხშირი. რომლისშიც დამახასიათებელი არის პერიოდულად გულყრების განვითარება. ხო, შეტევები. ხო, აი, შეტევები შეიძლება დაარქვა. შეტევები ვერნერი შეიძლება იყოს, მაგრამ გულყრას ეძახიან, აი, ეპილეფსიურ შეტევას, უკვე გულყრას ეძახიან. აი, თვითონ გულყრა რა არის? გულყრა ეს არის, რომ წარმოიდგინო დაახლოებით ელექტრული ქარიშხალი თავის ტვინში. რა? თავის ტვინის უჯრედები, ნეირონები უცბად იწყებენ ზედმეტი ელექტრული აქტივობის წარმოქმნას. როცა გარკვეული ჯგუფი ამ ნეირონების ერთად წარმოქმნის ამ გადამეტებულ ელექტრულ აქტივობას და ერთმანეთთან სინქრონიზაციაში მოდის, წარმოიქმნება უკვე ეპილეფსიური გულყრა. ეს ქარიშხალი შეიძლება იყოს ერთ პატარა უბანში თავის ტვინის, შეიძლება იყოს მთელ თავის ტვინზე გავრცელებული. და იმის მიხედვით თუ რომელ უბანში წარმოიქმნება ეს ქარიშხალი დავარქვათ ესე, გულყრები შეიძლება სხვადასხვა ფორმის იყოს, სხვადასხვა სიმპტომებით წარმოჩინდეს და ეს არის ვთქვათ ეპილეპტოლოგიის მთელი შინაარსი და მუღამი, ასე ვთქვათ, რომ აი გაიგო, საიდან მოდის გულყრები, რა სიმპტომები აქვს. ეს სიმპტომები მე როგორც ვიცი, არსებობს ისეთიც, რომ შეიძლება ესე ვერ შეატყო, არის ხანდახან ადამიანს უდად ხდება და ფიზიკურად თვალით შეიძლება შეატყო, მაგრამ არის რომ შეიძლება ვერ შეატყო, ხო? გამოუცდება არამცოდნე ადამიანმა. კი, აი თქო ვილაპარაკოთ ეცეთ უფრო გულყრების ფორმებზე, როგორი შეიძლება იყოს. აი წარმოიდგინე თავის სანამ გულყრების ფორმებზე მივალთ და შენ თქვენ კლინიკაში გერმანიაში ეს საკეთებთ, არის რომ ბავშვებში განსაკუთრებით იპოვოთ ტვინის ის უბანი, რომელიც იწვევს ხო ეპილეფსიას და რაღაც ქირურგიული ჩარევა მოახდინოთ იმ უბანზე? ნუ მაგასაც შვებით ხო? ხო, ამასაც ეს არის პატარა ნაწილი პრინციპში ჩემი სამსახურის რა, ყოველდღიური ჩემი საქმიანობის. ეს ეპილეფსიური, ანუ ქირურგიული ჩარევა ეპილეფსიებზე და ამაში თუ გინდა ცოტა მერე ვილაპარაკოთ, პატარა ჯგუფზე, პატარა პროცენტზე შეიძლება რომ გაკეთდეს ბავშვებში. და ნუ ეს უკვე ძალიან ესეთი შორსწასული ფორმების დროს ხდება ხოლმე და უმრავლეს შემთხვევებში თერაპიულად მედიკამენტოზურად შეგიძლია უმკურნალო გულყრებს. გულყრებს უმკურნალო, ანუ გულყრები აირიდო თავიდან. თუ ეპილეფსიაც განკურნო. ანუ შველი მარტო იმას ხანდახან ხდება. განსაკუთრებით შესაძლებელი არის ეს ბავშვთა ასაკში, როდესაც არის ეპილეფსიის ისეთი ფორმები, რომელიც არის ასაკდამოკიდებული და არის დამოკიდებული თავის ტვინის მომწიფების ხარისხზე. ანუ როცა ბავშვის თავის ტვინი ჯერ კიდე იზრდება, მწიფდება, ვითარდება, იქ ძალიან ბევრი სხვადასხვა პროცესები მიმდინარეობს და განვითარების რაღაც ეტაპზე შეიძლება განვითარდეს ეპილეფსია და როცა თავის ტვინი უკვე რაღაცა კიდე შემდეგ ეტაპებს მიაღწევს განვითარების, ეს ეპილეფსია შეიძლება ჩაცხრეს და გაიაროს და აღარასდროს აღარ დაბრუნდეს.
ამ შემთხვევაში ეპილეფსია განკურნებულად ითვლება, თუმცა ეს რაღაცნაირად თავისთავად ხდება ამის განკურნება, ჩარევების და მიუხედავად. ძირითადი საშუალება მკურნალობის ეს არის წამლები, რომლითაც შენ ამ გულყრებს აცხრობ. ანუ შენ ფაქტიურად იმ სიმპტომს მკურნალობ, რაც არის ეპილეფსიის ძირითადი სიმპტომი, მაგრამ თუ წამლებს მოხსნი, მე ეს გულყრები ისევ დაიწყება. და არსებობს ფორმები, რომელიც როდესღაც გადის, არსებობს ფორმები, რომელიც არასდროს არ გადის და მთელი ცხოვრება უნდა იმკურნალო. მერე შეძენილი არსებობს? თუ დაავადებიდან მოყვებილში რომ მერე გამომჟღავნდეს? სხვადასხვანაირი მიზეზები არსებობს, ანუ არსებობს თანდაყოლილი მიზეზები, არსებობს გენეტიკური მიზეზები და არსებობს შეძენილი მიზეზები. და ეს არის ძალიან დიდი ჯგუფი სხვადასხვანაირი დაავადებების, მაგალითად თავის ტვინში სისხლშაქცევა და შემდეგ განვითარებული ეგრესიული ნაწიბურები თავის ტვინში შეიძლება ამ დროს გულყრები გამოიწვიოს, ამან შეიძლება და თავის ტვინის სიმსივნემ გამოიწვიოს გულყრები. ნებისმიერმა რაღაცა ანთებითმა თუნდაც პროცესებმა, რაღაცა პროცესმა, რომელიც თავის ტვინში მიმდინარეობს და მის სტრუქტურას და მის ქიმიურ შემადგენლობას არღვევს, შეიძლება მერე გამოიწვიოს გულყრები. ხო, ანუ ეპილეფსიას თვითონ რა იწვევს, ეგ ჯერ დადგენილი არ არის? კი, როგორ არა დადგენილი არის ეგა. ხო, რა არის გამომწვევი მიზეზი, რატო ემართებათ? ანუ გამომწვევი მიზეზი გულყრას რა იწვევს კი არა, ხო, ანუ ეპილეფსია და როგორც დაავადებას. როგორც დაავადებას ეპილეფსიას იწვევს ძალიან ბევრი სხვადასხვანაირი დაავადება. როგორც შეგვიძლია წარმოვიდგინო, ეპილეფსია ეს არის ხშირად ანუ ესე რომ ვთქვათ, ეპილეფსია შეიძლება იყოს ცალკე დაავადება, თავისთავად დაავადება. და ასეთ შემთხვევაში ხშირად ეპილეფსია გამოწვეული არის სხვადასხვა გენეტიკური მუტაციებით, რომლებიც მეტაბოლურ ბალანსს არღვევენ თავის ტვინში, რის გამოც მერე ეს გულყრები ვითარდება და ეპილეფსია შეიძლება იყოს სიმპტომი სხვა დაავადების, რაც არღვევს ამ მეტაბოლურ ბალანსს თავის ტვინში, ან სტრუქტურულ ბალანსს თავის ტვინში და იწვევს გულყრებს. და აქედან გამომდინარე ეს ძალიან დიდი, ისე ვთქვათ, თემა, ამაზე შეიძლება დღეები და კვირები ილაპარაკო, თუ რა იწვევს ეპილეფსიას, რა სხვა დაავადებები იწვევს, მაგრამ საბოლოო ჯამში თუ ჩავიდეთ ესე ვთქვათ მოლეკულურ დონეზე, ხო? გულყრას იწვევს აგზნების და შემაკავებელი ფუნქციის დისბალანსი თავის ტვინში. ანუ ჩვენ ნორმალურ მდგომარეობაში გვაქვს ეს ყველაფერი დაბალანსებული, ანუ აგზნება და აგზნების შეკავება, და როცა ეს აგზნების შეკავება არ ხდება და თავის ტვინის ზედმეტად აგზნებულ მდგომარეობაში ან თავის ტვინის ნეირონები, ანუ ზედმეტი ელექტრული აქტივობა წარმოიქმნება, აი ეს არის უკვე ესე ვთქვათ, ძირითადი მიზეზი, რატომაც გულყრები ვითარდება. ხა ეს რატო ხდება ეს დისბალანსი? ამას ბევრი სხვადასხვანაირი მიზეზი აქვს. ხო, გასაგებია. კაი, ამ გულყრების ფორმები როგორია? ესე იგი, ზოგადად ეს გულყრების ფორმები იყოფა ორ დიდ ჯგუფად. ეს არის ეგრესებული ფოკალური გულყრები და ეგრესებული გენერალიზირებული გულყრები. ფოკალური ნიშნავს, რომ გულყრა წარმოიქმნება თავის ტვინის ერთ ფოკუსში, ერთ უბანში. გენერალიზებული ნიშნავს, რომ ეს ქარიშხალი, ასე ვთქვათ, ერთბაშად მთელს თავის ტვინში, უბრალოდ ქერქში წარმოიქმნება. ეხლა ფოკალური გულყრები განსხვავდება ერთმანეთისაგან იმის და მიხედვით, თუ თავის ტვინის რომელ უბანში არის წარმოქმნილი ეს ქარიშხალი, ეს გულყრა და რომელ უბნებზე ვრცელდება. ეხლა დაახლოებით წარმოიდგინოთ თავის ტვინს აქვს უამრავი ფუნქცია, ხო? ანუ ყველაფერი ასაც ჩვენ ვაკეთებთ, მთელი ჩვენი ფუნქციები არის გაკონტროლებული, ასე ვთქვათ, თავის ტვინის მიერ. ეს გულყრა შეიძლება ნებისმიერ უბანში წარმოიქმნას თავის ტვინის. და იმის და მიხედვით, თუ რომელ უბანში წარმოიქმნება და რა ფუნქციას ასრულებს ის თავის ტვინის უბანი, გულყრებით შესაბამისად სხვანაირი სიმპტომებით ვლინდება. აი მაგალითად, არსებობს შუბლის წილი, არის თხემის წილი, კეფის წილი, საფეთქლის წილი და შუაში კიდე არის პატარა წილი, რომელსაც ქვია კუნძული, ასე ვთქვათ. თუ მაგალითად გულყრა წარმოიქმნა შუბლის წილში და მის უბანს შუბლის წილი ძალიან დიდი არის, ყველაზე დიდი უბანი არის თავის ტვინის. და შუბლის წილს აქვს ესეთი პატარა, ესეთი სარტყელივით ესეთი უბანი, ქერქის ესეთი ნაწილი, რომელსაც ქვია მოტორული ზონა და აი იქიდან კონტროლირდება ჩვენი მოძრაობები, ანუ კუნთების მოძრაობა იქიდან იმართება. თუ გულყრა წარმოიქმნა იმ უბანში, მაშინ შენ გექნება მოტორული გულყრები, ეგრეთ წოდებული, ანუ გექნება ან დაჭიმულობა კუნთების, ან ესეთი ბიძგები,
თუ გულყრა წარმოიქმნა თავის ტვინის უბანში, რომელიც არის მხედველობაზე, მაგალითად პასუხისმგებელი, ანუ ეს არის უკანა ნაწილი, ეგზოტებული ვიზუალური კორტექსი. პაციენტს, ანუ ადამიანს, რომელსაც გულყრები აქვს, ამ შემთხვევაში შეიძლება ქონდეს უცნაური ვიზუალური ჰალუცინაციები. ხშირად არის ბავშვებში ესეთი გულყრები და ბავშვები ამ დროს ხედავენ უცნაურ ფიგურებს, ფერებს, ესეთ სინათლეებს, რომლებიც ესე ციმციმებს და მათ შეუძლიათ კიდევაც დახატონ ხოლმე, რასაც ხედავენ აი ამ გულყრების დროს. თუ გულყრა ვითარდება მაგალითად შუბლის წილის შიდა სტრუქტურებში, იქ არის ერთი უბანი, რომელსაც ჰიპოკამპუსი ქვია. ეს არის უბანი, რომელიც ჩვენს მახსოვრობაზე არის პასუხისმგებელი, ანუ ჩვენი ხანმოკლე მახსოვრობის ინფორმაცია ინახება ხოლმე ამ ჰიპოკამპუსში და ხშირად ეს ყველაზე ხშირი უბანი, საიდანაც გულყრები შეიძლება წარმოიქმნას, ხო, არის ზუსტად აი ეს წილი. და აი იქიდან წარმოქმნილი გულყრების დროს ადამიანს შეიძლება ქონდეს უცნაური ესეთი ძალიან ცოტა მისტიურიც კი რაღაცა სიმპტომები, როდესაც მას აქვს უცებ ისეთი შეგრძნება, რომ აი დეჟავუ და ჟამევუს შეგრძნებები, როცა უბრალოდ მეორე რატყვი? დეჟავუ არის ესეთი სიმპტომი და შეგრძნება, რომ აი უცებ ხედავ რაღაცა შენთვის თითქოს და უცნობ სიტუაციას და გონია, რომ ეს ხო ნანახი მაქვს უკვე, აი ეს სიტუაცია უკვე ნანახი მაქვს. აი შეიძლება გამითვალოს როგორც სიმპტომი ამ გულყრის. ან ჟამევუ, ესე იგი ხედავ თითქოს და ძალიან ნაცნობ სიტუაციას, ან ნაცნობ ადამიანს, ან ნაცნობ რაღაცა მოვლენას და გონია, რომ ეს შენთვის აბსოლუტურად უცნობია და ეს მსგავსი არაფერი არასდროს არ დაგინახია. ესეთი რაღაცნაირი. ხო, დეჟავუ მაგრამ ყველა დეჟავუს შემთხვევა ეგ არის, ეპილეფსია არ არის. არა, ყველა დეჟავუს შემთხვევა ეპილეფსია რა თქმა უნდა არ არის, ხო. იქვე არის მაგალითად ჰიპოკამპუსთან მეორე უბანი, რომელსაც ქვია ამიგდალა და ეს არის პატარა უბანი, რომელიც ჩვენს ემოციებზე არის პასუხისმგებელი და როცა გულყრები იქ ვრცელდება, ან იქ იწყება, ხო? მაშინ ადამიანს აქვს შფოთვა, შეიძლება რაღაცა უცნაური შიში ქონდეს. პანიკური შეტევის შინა. შეიძლება რაღაცა პანიკური შეტევის მსგავსი რაღაცა შეგრძნებებიც ქონდეს. ცოტა უფრო გარეთ ამხარეს, თქვა საფეთქლის წილის არის უკვე პანიკური შეტევის მსგავსი თუ პანიკური შეტევა შეიძლება დაარქვა მაგას? პანიკური შეტევისგან ძალიან განსხვავდება ეს შეტევები საბოლოო ჯამში ძალიან ადვილი გასარჩევი არის, იმიტომ რომ ეს ჯერ ერთი ძალიან ხანმოკლე არის ეს შეტევები. ხო. მალე გადის, ან რამდენიმე წამში შეიძლება გაიაროს და რომ გადის, მერე უკვე არანაირ რაღაცა ასე ვთქვათ, ნარჩენ მოვლენებს არ ტოვებს. პანიკური შეტევები ბევრად უფრო დიდხანს გრძელდება და იქიდან გამოსვლა რთული არის გულყრებისგან განსხვავებით. ხო, ასე ანუ ვისაც ქონია პანიკური შეტევის გამოცდილება, ის შეიძლება ხა დაფიქრდეს, რომ ეპილეფსიის ბრალი ხო არ არის, მაგრამ არა, ხო, არა. პანიკური შეტევები საათობით შეიძლება გაგრძელდეს, ხო, და ეს გულყრები ესე ხანგრძლივად ძირითადად არ გრძელდება ხოლმე. ხო, მაგრამ პანიკურ შეტევებზე მქონდა რამდენიმე ეპიზოდი წინ და აღწერაში მივუთითებ, ვისაც აინტერესებს. ხო. შეგვიძლია მოვისმინოს. ხო, მაგალითად კიდე გულყრები თუ იწყება მაგალითად შუბლის უფრო გარეთა წილებში, აქ არის უბნები, რომლებიც მაგალითად სმენაზე არის პასუხისმგებელი. და ამ დროს შეიძლება სმენითი ჰალუცინაციები ქონდეთ, ან რაღაცა შეცვლილი სმენა ქონდეთ ადამიანებს იმ მომენტში. თქვათ უცბად რაღაცა ძალიან ცუდად ესმით, თითქოს რაღაცა იმაში არიან მოქცეულები. პატარა ყუთში და გარედან საერთოდ არაფერი არ ესმით. ან შეიძლება პირიქით რაღაცა ჰალუცინაციები ესმოდეთ, რაღაცა ისეთი ხმები ესმოდეთ, რაც რეალურად ოთახში არ ისმის. ბავშვებს აქვთ ხოლმე ესეთი საინტერესო ფოკალური გულყრა, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე ხშირი გულყრა. ბავშვთა ასაკში ხშირი ფორმაა ფოკალური ეპილეფსიის, რომელსაც ქვია მაგალითად როლანდური ეპილეფსია, ადრესე ვეძახით. ახლა შეიცვალა მის სახელი, უფრო გრძელი სახელი აქვს ამის. ახლა არ ღირს ახლა ამაზე ლაპარაკი. ამ დროს ბავშვები იღვიძებენ მაგალითად ღამე. და უცებ ისეთ შეგრძნება აქვთ, რომ მათ არ აქვთ იმის უნარი, რომ ილაპარაკონ, ანუ იქიდან გამომდინარე, რომ ეს მეტყველების უბნები არის ჩათრეული ამ გულყრაში, ხო? ამ დროს მეტყველების უნარი აბსოლუტურად ეკარგება ადამიანს. და ეს მეტყველების უნარის დაკარგვაც შეიძლება სხვადასხვანაირი იყოს, ანუ შეიძლება ესმოდეთ ეს ლაპარაკი იმ მომენტში და უნდოდეთ რაღაცის თქმა, მაგრამ სიტყვებს ვერ პოულობდნენ, ანუ თითქოს აზრი იციან, რაც უნდა თქვან, მაგრამ ვერ პოულობენ სიტყვებს, რაც უნდა თქვან იმ მომენტში. და გარდა ამისა, მათ არ შეუძლიათ თავისი პირის ენის
კუნთების კონტროლი და არ შეუძლიათ რომ რაღაცა ფიზიკურად თქვან რაღაცა სიტყვა იმ მომენტში. არ შეუძლიათ ასევე ყლაპოა და ამიტომ ნერწყვი იზდით ხოლმე ხშირად. შეიძლება დაბუჟებული ქონდეთ პირის რაღაცა ნაწილი. და ამ დროს ძალიან ეშინიათ ბავშვებს, იმიტომ რომ უცბად გრძნობენ. ბავშვებს კი მე შეშინდებოდა. ხო, რა თქმა უნდა, თუ მშობლები ამსაც გულყრას პირველად ნახულობენ, ეს ძალიან საშიში და რაღაცნაირი უცნაური ეს არის, რა ქვია, მოვლენა და მაგრამ ეს გულყრა როგორც ეს თავისით გაივლის ხოლმე და ეს ეკუთვნის ერთ-ერთ ყველაზე კეთილდღისებიან ეპილეფსიის ფორმას, რომელიც თავისით გაივლის, როცა ბავშვი შედარებით უფრო ესეთ დასრულ ასაკში გადადის. დიაგნოზი როგორ ხდება? ახლა შეიძლება რაც მოყევი იქ ბევრმა მოიცნოს რაღაც თავისი თავი ან თავისი რაღაც შვილი ან რაღაცა ოჯახის წევრი ხო როგორ ხდება დიაგნოსტირება? ანუ ვის უნდა მიმართონ ეგეთ დროს? ბავშვთან ნევროლოგი. შეიძლება სანამ მაგაზე გადავალ კიდე რაღაცა მინდოდა მეთქვა. ანუ ეხლა ჩვენ ვილაპარაკეთ ფოკალურ ეპილეფსიებზე, ხო? ანუ ფოკალურ ეხლა წარმოგიდგენ რაღაც ეს ჩამოუთვალეს დაახლოებით არის 0.01% გულყრების ფორმების. იქნებავდნენ რომ თავის ტვინი ძალიან რთული ორგანო არის, ისეთი რთული რომ ჩვენ ჯერ კიდე ბოლომდე არ გვესმის, ხო? და ძალიან ბევრი ფუნქცია აქვს. გულყრები ძალიან მრავალფეროვანი შეიძლება იყოს. და აი მე მაგალითად შეიძლება იყოს კომბინაციები ამისი რაც ჩამოთვალე? შეიძლება იყოს კომბინაციები, შეიძლება გულყრა ერთ უბანში დაიწყოს და მას ჰქონდეს იმუბნისთვის შესაფერისი სიმპტომები და მერე გავრცელდეს და გადაედოს სხვა უბნებს და მერე იქიდან წამოსული სიმპტომები განვითარდეს. და გარდა ამისა არსებობს უკვე გენერალიზირებული გულყრები. და გენერალიზირებული გულყრების დროს უკვე მთლიანად თავის ქერქი ერთფაშად ესე ჩაერთვება ამ ქარიშხალში. და ერთ-ერთი ყველაზე ხშირი ფორმა ამ გენერალიზირებული გულყრებისა ეს არის ეგრეთ წოდებული გენერალიზებული ტონური კლონური გულყრა, რასაც კრუნჩხვას ვეძახით ხოლმე, როდესაც ადამიანი მთლიანად გონებას კარგავს, ეცემა, იჭიმება ძალიან, თვალები ღია აქვს, თვალები გადატრიალებული არის მაღლა და ამ დაჭიმულობას მერე უკვე მოყვება ხოლმე ესეთი რიტმული ბიძგები მთელ სხეულში. ეს ძალიან ისეთი ძალიან ცუდი სანახავი არის დამსწრე ადამიანისთვის, განსაკუთრებით შენთვის საყვარელ ადამიანს ეხება და ეს ითვლება ესეთ სამედიცინო გადაუდებელ მდგომარეობად. ამ დროს თუ ასეთ ადამიანს ესეთი დიდი გულყრა დაემართა, უნდა ეცადა რომ მაქსიმალურად სწრაფად უშველო იმ ადამიანს. როგორ უნდა უშველო? როგორ უნდა უშველო? ასეთი გულყრების უმეტესობა ჯერში თავისით თავდება ხოლმე. ნუ დაახლოებით 2 წუთზე მეტხანს არ გრძელდება ხოლმე, მაგრამ მცირე შემთხვევებში გულყრა 2 წუთზე მეტხანს გრძელდება და ამ დროს უკვე უნდა მიცე მას წამალი, რომელიც იმ გულყრას შეაჩერებს. სპეციალური ესეთი წამლები არსებობს, რომლებიც შეიძლება ძალიან უცბად მიცეს სახლში, ანუ ხშირად ადამიანებს რომელსაც ეს აქვთ ეს ეპილეფსია ცნობილი, იციან უკვე და მის მახლობლებმა უკვე იციან ეს წამალი სადდევს და უცბად აძლევენ ამ წამალს, რომ ეს გულყრა შეწყდეს. მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ადამიანი იმ მომენტში უსაფრთხო პოზიციაში დავაწვინოთ, ანუ ეს უნდა იყოს. წამალი როგორ უნდა მიცე ამ დროს? რაღაც ძალით უნდა ჩატენო პირში, ხო, რომელნაირად? ხო, ანუ არსებობს თვითონ გონზე არ არის ამ დროს ადამიანი. თვითონ ამ დროს გონზე არ არის და მე არც ახსოვთ ეს ყველაფერი საერთოდ. ანუ წამალი შეიძლება ეს წამალი რა სახის არის? ეს არის ბენზოდიაზეპინები ძირითადად. არა, ფორმა რა არის წამლის? აბი თუ? შეიძლება აბი იყოს, რომელიც ენის ქვეშ უნდა ჩაუდო, შეიძლება იყოს ესეთი სიროპის სახით, რომელიც პირში უნდა შეასხურო, მაგრამ სამწუხაროდ მე მგონი საქართველოში ჯერ არ არის ეს წამალი. ბავშვებში არსებობს კიდე წამალი, რომელიც რექტალურად შეიძლება გაუკეთო, სწორ ნაწლავში და ის ძალიან სწრაფად შეიწოვება იქიდან და შეიძლება კუნთში ნემსი გაუკეთო. ეს თუ 2 წუთს გადაცდა, ხო? ეს თუ 2 წუთს გადაცდა. ანუ 2 წუთს თუ გადაცდება 2-3 წუთს, მაშინ უნდა უკვე მიცეს წამალი, იმიტომ რომ ითვლება, რომ თუ ასე ხანგრძლივად გაგრძელდა, უკვე დიდი შანსია, რომ ეს გულყრა ეგრეთ წოდებულ ეპილეფსიურ სტატუსში გადავიდეს. და ეპილეფსიური სტატუსი ნიშნავს უკვე იმას, რომ გულყრა გრძელდება 15 წუთი, ნახევარი საათი და ეს უკვე არის საშიში მდგომარეობა. ამ დროს უკვე თავის ტვინის უჯრედები ზიანდება. და ეს არის ამ დროს უკვე ადამიანი ვერ სუნთქავს კარგად და საშიში სიტუაცია არის და ამიტომ უნდა შეეცადა რომ ეს უფრო ადრე შეაჩერო. მაგრამ გარდა ამისა, ხო, კიდევ უნდა აუცილებლად უნდა მეთქვა, ესე იგი, ამ გულყრის დროს ძალიან მნიშვნელოვანია რომ ადამიანი გვერდზე დააწვინო. იმიტომ რომ ამ დროს შეიძლება ბევრი ნერწყვის დენა ქონდეს ადამიანს, არის ესეთი რომ გვერდზე არ აქვს მნიშვნელობა. მაგას არ აქვს მნიშვნელობა, მთავარია რომ გვერდზე იყოს, რომ ეს ყველაფერი რაც პირში აქვს, ის გადმოვიდეს გარეთ და არ გადაცდეს. უნდა ეცადო რომ მაქსიმალურად დაანებო თავი. კარგი იქნება თუ ამ დროს დაახლოებით საათს დააკვირდები, რომ იცოდე რა. დაანებო თავი, ანუ
არ შებოჭო. არ ეჭიდაო ხო რა, ხო. არ დაიჭირო და არ ეცადო რაღაცა სტიმულაციით, რომ გამოიყვანო ადამიანი ამ მდგომარეობიდან. ხშირად ხალხს გონია, რომ ამ დროს რაღაცნაირად უნდა გამოიყვანო, ტკივილი მიანიჭო ამ ადამიანს, ან რაღაცნაირად ხანდახან წყალსას ხამენ ხოლმე ადამიანებს, ან ჩქმეტენ, ან უჩხლეტენ ხოლმე რაღაცას, რომ რამდენად გამოიყვანონ ამ მდგომარეობიდან, მაგრამ რაც არ უნდა გააკეთო შენ გარედან, ვერ შეწყვიტავ ამ გულყრას, თუ ის წამალი არ მიეცი. ამიტომ ჯობია რომ დაანებო თავი ადამიანს, არც ენა არ უნდა დაუჭირო, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ხალხს ხშირად გონია ხოლმე რომ ამ დროს შეიძლება ენა გადაცდეს ადამიანს და ამით დაიხჭოს, ეს არ მოხდება. თუ გვერდზე დავაწვენ განსაკუთრებით თუ გვერდზე დააწვენ, არც ზურგზე დაწვენის დროს არ მოხდება, მაგრამ თუ გვერდზე დააწვენ განსაკუთრებით. აბა საიდან მოდის ეგ მითი თუ წარმოდგენა? ეს მითი იქიდან მოდის, როცა ადამიანი დაჭიმული არის, იმ მომენტში გაქვს ესეთი შეგრძნება, რომ ადამიანს ყველაფერი პირის გულშიც და ყველგან დაჭიმული აქვს და ვერ სუნთქავს. და არის ლოგიკურად შეიძლება მიხვიდე იმას, რომ ამდროს ვერ სუნთქავს, იმიტომ რომ ენა ედება სასულეს და ამიტომ ვერ სუნთქავს. მაგრამ შეიძლება ვერ სუნთქავს, იმიტომ რომ ის ვერ აკონტროლებს თავის კუნთებს. მთლიანად მთელი კუნთოვანი სისტემა არის დაჭიმული, ან ბიძგებს ახორციელებს ესეც და იქ რა თქმა უნდა ესეთი ეფექტური სუნთქვითი აქტის განხორციელება უკვე ძალიან ძნელია. ხო და ანუ უნდა დააწვინო მშვიდად და შეეცადო რომ დააკვირდე რას აკეთებს ადამიანი ამ დროს. ანუ რა აი რომელი მხარე არის უფრო მეტად დაჭიმული, ან რომელი მხარე არის ჩართული უფრო მეტად ამ ბიძგებში. ყველაზე კარგი რაც შეიძლება გააკეთო კიდე პრინციპში არის შენი ტელეფონით გადაიღო ეს გულყრა, რომ მე ეს ექიმს აჩვენე, იმიტომ რომ ექიმი მე ამ ინფორმაციით ვეროთ უფრო მეტ დასკვნებს გამოიტანს და გეტყვის აი რა ტიპის გულყრა არის და შესაბამის მე მკურნალობასაც უფრო ადვილად შეარჩევს. ხო, გარდა ამისა კიდე არსებობს უფრო მარტივი ფორმები გენერალიზებული გულყრების, აი ეს რო ამბობდი, რომლის შემჩნევაც რთული არის, ეგზისტებული აბსანსები. ბავშვებში ვითარდება ხოლმე ხშირად და აბსანსენ ებსენტიდან აბსანსენს რო ებსენტ, ანუ ეს ადამიანი იმ მომენტში იქ აღარ არის და ეს ძალიან საინტერესო ტიპი არის გულყრის, ანუ ბავშვები შესაძლოა ბავშვთა ასაკში იწყება ხოლმე ეს გულყრები, ეს ეპილეფსიის ეს ფორმა და უცებ ბავშვები წყვეტენ ყველანაირ აქტივობას. ესე მიაშტერდებიან ერთ წერტილს, არანაირ რეაქციას არ გაძლევენ. მე შევსწრები ვარ მაგ მოვლენას. მართლა? ვისთან? არ მინდა ხო თქვა ხო, მაგრამ რამდენიმე წლის წინ იყო ჩვენთან სტუმრად და ბავშვი ყავდათ მოყვანილი და ნუ თამაშობდა რაღაცა, ბევრი სათამაშო ეყარა და თამაშობდა რაღაც აკეთებდა და მეც ვეთამაშებოდი და უცებ ეს გაჩერდა უკან წავიდა და დაჯდა ესე და ну ალბათ რა ნახევარი წუთი მინიმუმ აი ესე უძრავად ესე მიყურებდა რომ ეძახდი არ პასუხობდა რა მოგივიდა ვეკითხებოდი ალბენი მეც ვერ მივხვდი რა ხდებოდა და მე ჩაოლებოდ გააგზავნა თამაში და დღემდე ჩამჩა ძალიან ესეთი გამოცდილება იყო რაც უცნაური ვერ მივხვდი რა ხდებოდა ხო აი დაახლოებით ეგრე შეიძლება გამოიყურებოდეს გულყრა აბსანსი თქოს გამოირთო უცებ თქოს გამოირთო ანუ ადამიანი იმ მომენტში არის გამორთული ფაქტიურად არ ვარდება ანუ ის მას შეუძლია რომ იდგეს, ან იჯდეს, ან როგორ პოზიციაშიც იყო, იგივე პოზაში დარჩეს. ხანდახან შეუძლიათ ესეთი მარტივი მოძრაობების გაგრძელება, ან მაგალითად თუ რაღაცა უჭირავთ ხელში, შეუძლიათ რომ იმას რაღაცნაირად ესე გააგრძელონ ეს რაღაცების მარტივი მოძრაობა. და უცბად მე ისევ გადის ეს გულყრა და მე ჩაოლებოდ ისევ აგრძელებენ. და თვითონ არ ახსოვთ და არც კი ახსოვთ რომ ის რაღაცა გამოუცნაურია. არც კი ახსოვთ რომ ის რაღაცა მომენტი გამოტოვეს. ეხლა მაგალითად შეიძლება უცებ შეცვლილი დახდეს გარემო. შეიძლება ხო ამ დროს ხალხი ძირითადად მე რაღაცა რეაქციას აძლევს, ხო? იმ რაღაცას ეკითხებიან, ხო, აი რაღაცა შეიცვალა გარემოში. ანუ თავის ტვინი იმდენად კომპენსირებას ახდენს აი ამ რაღაცა მისი რა ქვია გეფის, ხო, რაც არის იმ მახსოვრობაში, რომ ის ადამიანი ვერც კი ხვდება, რომ ის რაღაცა გამოტოვა. თავისთავად ეს ესეთი პატარა გულყრები, ხო? არ არის საშიში თავის ტვინისთვის რა ანუ ამ დროს თავის ტვინში არაფერი არ ზიანდება აი ყველაზე ხშირი შეკითხვა რაც მშობლებისგან მესმის ხოლმე მე ან პაციენტებისგან ვისაც აქვთ გულყრები მე ხო არ მიზიანდება რაღაცა თავის ტვინში ამ დროს თვითონ ესეთი გულყრები არ აზიანებს არაფერს თავის ტვინში მაგრამ მეორადი რაღაცა შედეგები და ეფექტები რაც მოყვება ამ გულყრას აი ეს არის უკვე ასე ვთქვათ დამაზიანებელი და საშიში ბავშვის ტვინის განვითარების. მაგალითად, ახლა შეიძლება წარმოვიდგინო, ბავშვებს თუ ემართებათ ესეთი გულყრები, აბსანსები, ეს გულყრები ბევრჯერ ემართება დღის განმავლობაში, 10ჯერ, 20ჯერ, 30ჯერ. და ახლა ბავშვი რომელიც სკოლაში ზის და სწავლობს და უნდა მოусმინოს მასწავლებელს, უნდა რაღაცა ისწავლოს და ამ დროს
10-ჯერ, 20-ჯერ ერთი წუთის განმავლობაში არის აბსოლუტურად გამოთიშული სივრციდან, მას უბრალოდ ტოვებს ბევრ რაღაც ინფორმაციას, ვერ მიყვება. მერე როცა ერთ წუთს გამოტოვებს, მერე ის უკვე ვეღარ ხვდება როგორ დაეწიოს ამ რაღაც ახალ მოვლენებს, რაც განვითარდა და ეს იწვევს დაბნეულობას, განვითარების შეფერხებას, სკოლის მოსწრების გაუარესებას და აი ესეთი მეორადი ეფექტები უკვე თქო უნდა ძალიან არასახარბიელო არის ბავშვისთვის და ამიტომ მნიშვნელოვანია რომ ეს დროზე ამოიცნო და უმკურნალო და როგორც წესი ადვილად ექვემდებარება მკურნალობას ესეთი გულყრები. ხო და ეს ვინც თავი ამოიცნო უნდა მიმართოს ეგეთ დროს ნევროლოგს ხო, ეხლა გერმანიაში ჩვენ ასეთი სისტემა გვაქვს, რომ ასეთ სიტუაციაში თუ ეჭვი გაქვს, ბავშვთა ექიმთან უნდა მიხვიდე. ხო. და ის ბავშვთა ექიმი გეტყვის ნამდვილად არის თუ არა ეს, ისე ვთქვათ, საეჭვო ეპილეფსიაზე და თუ არის საეჭვო ეპილეფსიაზე, მაშინ ის მოგცემს მიმართულებას ბავშვთა ნევროლოგთან. ბავშვთა ექიმი ჩვენთან არის ეგეთი რამე საქართველოში. ხო, როგორ არის პედიატრები? არა, რას გულისხმობ იცი? პედიატრიაში სწორი დაყოფა და ნებისმიერთან? ნებისმიერ ზოგად პედიატრს. ზოგად პედიატრს. ზოგად პედიატრს აქვს იმისი უნარი, რომ გაარჩიოს და თქვას არის თუ არა აქ საეჭვო ეპილეფსია და თუ არის საეჭვო ეპილეფსიაზე, მაშინ უნდა წავიდეს უკვე ეს ადამიანი ბავშვთა ნევროლოგთან. საქართველოში ბევრად უფრო ცოტა სხვანაირი სისტემა არის. საქართველოში ადამიანს თვითონ შეუძლია რომ წავიდეს ბავშვთა ნევროლოგთან პედიატრის გვერდით, ანუ ზოგადი პედიატრის გვერდის ავლითაც. ნუ მთავარია რომ ოდესღაც მე მოხვდე ბავშვთა ნევროლოგთან, რომელიც უკვე შეძლებს სწორი დიაგნოზის დასმას და მკურნალობას. ხო. გულყრას რა იწვევს ეგ ცნობილია? როდის შეიძლება დაემართოს ან ეგ ძალიან კაი შეკითხვა არის. ესე იგი ეს არის აბსოლუტურად იდუმალებით მოცული საკითხი. ისე როგორც ტვინი არის იდუმალებით მოცული, მთლიანად ჩვენ არ ვიცით რატო იწყება გულყრა, მაშინ როცა იწყება და რატომ მთავრდება მაშინ როცა მთავრდება. მე მახსოვს შენ ერთ-ერთი პაციენტის შემთხვევა წლების წინ იყო. თუ სწორად მახსოვს, გულყრას იწვევდა, თვალებს რო ახამხამებდა და შუქის ცვლილება, ხო, ანუ მაგასაც შეუძლია გამოიწვიოს. აი მაშინ PlayStation-ს რო თამაშობ, ყველა PlayStation-ს რო ჩართავ, ტექსტი იწერება დიდი, რომ თუ შენთვის პრობლემაა და ეს შუქის ცვლილება და ეპილეფსიური შემთხვევა შეიძლება გამოიწვიოს თამაშმა, ხო, მაშინაც იწერება ეგ. ხო, არის გულყრების ფორმები, რომელთა პროვოცირებაც შეიძლება. ანუ რაღაც თავისი ტრიგერებს ვეძახით ხოლმე, ამაზე ტრიგერი, ანუ მაპროვოცირებელი ფაქტორები. ეს მაპროვოცირებელი ფაქტორები სულ რამოდენიმე არის. ერთ-ერთი არის მაგალითად ეგრეთ წოდებული ჰიპერვენტილაცია, ანუ ძალიან ღრმა, ნელი სუნთქვა. და ამას ვაკეთებთ კიდევაც ჩვენ დიაგნოსტირების პროცესში, რომ ნახოთ ეს მანიპულაცია იწვევს თუ არა გულყრას. ეს ჰოლოტროპულ სუნთქვას რო ეძახიან, ეგ ხო არა? არა, ეს არის მშვიდი ღრმა სუნთქვა. მშვიდი ღრმა სუნთქვა და ეს მშვიდი ღრმა სუნთქვა, ამას ვეძახით ჰიპერვენტილაციას, იწვევს აბსანსებს, აი იმ პატარა გულყრებს. ანუ ამიტომ ამ დიაგნოზის დასმა ძალიან ადვილია, შეიძლება დააჯინო ბავშვი შენ წინ უთხრა, აბა დაიწყე ხა ღრმა სუნთქვა და უცებ დაინახავ ის როგორ შეაჩერებს სუნთქვას და საერთოდ გამოითიშება და ასე შეიძლება ძალიან ადვილად დასვა დიაგნოზი, თუ არ მიგიწვდება ხელი მაგალითად ენცეფალოგრამაზე ან სხვა დიაგნოსტიკურ მეთოდებზე. ასევე ეს მოციმციმე შუქი. ასევე ეს ერთ-ერთი ფაქტორი, რომელმაც შეიძლება გულყრა გამოიწვიოს. და ესეც აუცილებლად შედის დიაგნოსტიკურ პროცესში ეს მანიპულაცია, რომ იცოდე ეს ადამიანი არის თუ არა მიდრეკილი იმისკენ, რომ ეს მოციმციმე შუქი მასში იწვევს გულყრებს. ანუ აი ენცეფალოგრამას როცა ვიღებთ, მაშინ ვაკეთებთ ხოლმე ამ მოციმციმე შუქის ტესტს და ვუყურებთ არის თუ არა აქ საშიშროება გულყრის განვითარების და თუ არის, მაშინ ამ ადამიანმა იცის, რომ მას აქვს ამისი საფრთხე და ის უნდა ერიდოს აუცილებლად მოციმციმე შუქს. გარდა ამისა, უძილობა. არის ასევე ერთ-ერთი ფაქტორი, რომელმაც გულყრა შეიძლება გამოიწვიოს. ანუ შექმნას ისეთი პირობა, რომელზეც გულყრა ადვილად განვითარდება. ხანდახან პაციენტი გადაღლილმა ტვინმა, ანუ ხო, ხო. ხო, აი, გადაღლილმა ტვინმა, რომელსაც ცოტა ხანი ეძინა, ან ძალიან ადრე გაიღვიძა უცბად. აი, მაშინ შეიძლება გულყრა განვითარდეს. არის გულყრის ან ეპილეფსიის ფორმები, რომ ესეც აი
მარტო ეს არის მაპროვოცირებელი ფაქტორი გულყრების და მას უნდა შეიძლება უთხრა რომ აი თუ შენ შეძლებ რომ სწორად იცხოვრო, სწორად გეძინოს, მაგალითად ღამები არ ათენო, არ დალიო, აი ნაკლები შანსი გაქვს რომ გულყრა არ დალიო ალკოჰოლი. ხო, აი თუ ღამე დალიე, მე ეს დილის ხარისხს ძალიან არ ღვევს და ამას შეიძლება უფრო მეტად შეუწყოს ხელი იმას რომ დილით გულყრა განგივითარდეს. და ეს თქო ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია. ხანდახან ავაბენ რომ ბევრი პაციენტთან გამიგია რომ სტრესი, რაღაცა ფსიქოლოგიური სტრესი თუ ფიზიკური სტრესი ასევე ქმნის ხოლმე ისეთ პირობას, რომლის დროსაც შეიძლება გულყრა განვითარდეს. მაგრამ მიუხედავად ამისა, ყოველთვის ასეთ სიტუაციებში ყოველთვის გულყრა არ ვითარდება. ანუ შეიძლება მართლა ძალიან ცუდად ეძინოს ადამიანს ერთ დღეს პაციენტს და იმ დროს არ განვითარდეს გულყრა და მეორე დღეს განვითარდეს. აი რატო ერთ შემთხვევაში, რატო მეორე შემთხვევაში არა, ან რატო იწყება მაგალითად 10 საათზე და 5 წუთზე და არა 10 საათზე და 6 წუთზე და აი ეს ჩვენთვის ჯერჯერობით უცნობია. და გარდა ამისა ჩვენ არ შეგვიძლია არანაირად ესე ვთქვათ წინასწარ პროგნოზირება იმის თუ აი ხა 5 წუთში დაიწყება თუ 10 წუთში გულყრა. რამე ამ მიმართულებით რამე პროგრესი არის, თქვა თუ როგორც 20 წლის წინ არიცოდენ დღესაც ესე არიციან. კი, როგორ არის ძალიან ბევრი სამეცნიერო ჯგუფები მუშაობდნენ ამ გულყრების პროგნოზირების საკითხზე და ეს იყო ამ დროს ძირითადად ენცეფალოგრამის მეშვეობით, ანუ ენცეფალოგრამა ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი დიაგნოსტიკური. ენცეფალოგრამა რა შვება? გამარტოთ. ენცეფალოგრამა ეს არის თავის ტვინის ელექტრული აქტივობის ჩაწერა. ხო. სპეციალურ პატარა სენსორებს ამაგრებ თავის ზედაპირზე და იწერ აი იმ ელექტრულ აქტივობას, რომელიც თავის ტვინში წარმოიქმნება. და გულყრის დროს წარმოქმნილი ელექტრული აქტივობა ბევრად უფრო განსხვავდება ნორმალური ელექტრული აქტივობისაგან და შენ შეგიძლია დაინახო თავის ტვინში აი ენცეფალოგრამაზე, როდის იწყება გულყრა და როდის თავდება გულყრა. თუ იმ მომენტში იღებ ენცეფალოგრამას, რა თქმა უნდა. და არსებობს უამრავი კვლევები, რომლებიც ცდილობენ, რომ ცოტა ადრე, ანუ თქვათ აი გულყრამდე, აი კლინიკურად შესამჩნევ გულყრამდე, 1 წუთით ადრე, 30 წამით ადრე, 2 წუთით ადრე, რაღაცა შეამჩნიონ ენცეფალოგრამაზე, რაც იმისი ნიშანი არის, რომ აი ცოტა ხანში შეიძლება უკვე ნამდვილი გულყრა განვითარდეს და ზოგს აქვს რაღაც ისეთი საინტერესო შედეგები, ხო? მაგრამ ეს ყველაფერი დამოკიდებული არის გულყრის ფორმაზე. და იმაზე თუ საიდან იწყება, რამდენად ადვილად არის ხელმისაწვდომი ეს ინფორმაცია ენცეფალოგრამისთვის, ასე ვთქვათ. ანუ ენცეფალოგრამა რო წარმოიდგინო, არ ვიცი რამდენად უნდა ჩავუღრმავდეთ ახლა ამ საკითხს, ამან საინტერესო იქნება ხალხისთვის, მაგრამ ენცეფალოგრამა რო წარმოიდგინო, ეს არის ესე იგი თავის ტვინი, ხო, ეს არის 3D ორგანო არის, რომელშიც ძალიან ბევრი ელექტრული აქტივობა წარმოიქმნება ყოველ წამს. ეს ელექტრული აქტივობები ხო ვრცელდება და შენ იმ პატარა ელექტროდებით, რომელიც თავის ზედაპირზე გაქვს, თავის ქალაზე გაქვს დამაგრებული, ეს ელექტრული აქტივობები უნდა ჩაიწერო. ეს ელექტრული აქტივობები ვრცელდება, უნდა გაიაროს მთელი თავის ტვინი ხშირად, უნდა გაიაროს თავის ქალა, გარსები, თმა, კანი, ყველაფერი და ამის გამო ეს ელექტრული აქტივობა ძალიან შეცვლილი ფორმით აღწევს აი ამ ელექტროდებამდე. და შენ ამ რთულ 3D სტრუქტურაში განვითარებულ ელექტრულ ინფორმაციას იწერ აი ამ 2D, ასე ვთქვათ, ინფორმაციით. ხო. ეს ძალიან შემცირებული, ძალიან შეცვლილი სახის ინფორმაცია არის და აქედან რაღაცა ბევრი დასკვნების გამოტანა ძალიან რთული არის. და ეხლა არსებობს მეთოდები, რომლებიც აი ამ 2D ინფორმაციას, 2D-ში ჩაწერილ ინფორმაციას ისევ 3D სივრცეში გადაიყვანენ და შენ უკვე შეგიძლია დაინახო ის რაღაცა კონკრეტული აქტივობა, რომელ უბანში იწყება, სად ვრცელდება, სად არის წყარო ამ აქტივობის და ეს არის როცა ქირურგიული ჩარევად შეიძლება. აი ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის მაშინ, როცა შენ აი ერთ უბანს ეძებ, საიდანაც ეს გულყრები ვითარდება. იმიტომ რომ დაახლოებით აი 30% შემთხვევებში 30-დან 50-მდე არ იცი რა იწვევს გულყრებს. ანუ ვერ ხედავ მიზეზს თავის ტვინში. მიუხედავად იმისა, რომ ტვინში შეიძლება იმ უბანს მიაგნო და ამოჭრა, ასე ვთქვათ, მაინც ვერ ხედავ რა სხვაობა არის იმ ამოჭრასა და იმას შორის. არა, როგორ არის იცი? ესე იგი
ერთ-ერთი გამოწვევი მიზეზი გულყრების არის ეგრეთ წოდებული თავის ტვინის მალფორმაციები, როდესაც თავის ტვინი მუსლატყოფნის პერიოდში არასწორ ფორმად ყალიბდება, ასე ვთქვათ, არასწორ სტრუქტურა შეიძენს. ეს არასწორი სტრუქტურა შეიძლება იყოს ძალიან დიდი, ისეთი რომელსაც ჩვენ ადვილად ხედავ მაგნიტურ რეზონანსულ ტომოგრაფიაზე, ხო? ანუ მაგნიტურ რეზონანსულ ტომოგრაფიით ჩვენ იღებ თავის ტვინის სურათებს და იმ სურათებზე ხედავ სტრუქტურას და ხედავ, აბა სწორად არის ყველა ხვეული სწორად არის თუ არა განვითარებული, კარგად არის თუ არა დიფერენცირებული თეთრი ნივთიერება და რუხი ნივთიერება ერთმანეთისაგან. და იქ უკვე შეგვიძლია დაინახო რაღაცა ეს განვითარების ანომალიები. და მიხვდა რომ ეს ანომალია არის ზუსტად ეპილეპტოგენური ზონა, ანუ აქედან წარმოიქმნება გულყრები. მაგრამ ხანდახან ეს სტრუქტურული ანომალიები ძალიან პატარა არის, ძალიან ფაქიზია არის და მას ესეთ MRI-ზე ვერ ხედავ კარგად. და აი ამ შემთხვევაში გეხმარება ესეთი დამხმარე ანალიზის მეთოდები, როგორც არის მაგალითად ესეთი 3D ანალიზები, ამ EEG-ში, როდესაც უკვე ჩადიხარ ტვინის სიღრმეში და ხედავ, აბა საიდან იწყება გულყრა ზუსტად. და მე შეგიძლია რომ ის ადგილი უფრო თხელფენებად გადაიღო MRI-ზე და უფრო კარგად დააკვირდა იმ ადგილს და შეიძლება მე მართლა აღმოაჩინო უბანი, რომელიც არის არასწორად განვითარებული და მე უკვე იწყება სხვა კვლევები, რომელიც საჭირო იმისათვის რომ გაიგო, შეიძლება თუ არა ამ პატარა უბნის ამოჭრა, ისე რომ ადამიანს ზიანი არ მიაყენო. ხო, ანუ ერთი არის რომ შენ რა თქმა უნდა გულყრას უნდა უმკურნალო, მაგრამ ზიანიც არ უნდა მიაყენო. ეს დასრულებში ხდება? კი, ეს ხდება ნებისმიერ ასაკში. ხო, იმიტომ რომ ბავშვისთვის უფრო მეტი ის აქვს უნარი, რომ მე რა ქვია ტვინის მაგ ფუნქციას ასე ძახიან. პლასტიურობას, ხო. ბავშვის ტვინის ბევრად უფრო მეტი, რა თქმა უნდა, ბავშვის ტვინი ჯერ კიდევ მოზარდი არის, ანუ იქ თავის ტვინი იზრდება და ამის გამო ბავშვის თავის ტვინს აქვს უნარი ეგრეთ წოდებული რეორგანიზირების, ანუ მაგალითად ახლა როგორ არის? ხო, ის ფუნქციები სხვა უბანმა შეითავსოს სადაც ტვინის, ხო? ანუ არის თავის ტვინის ფუნქციები, რომლებიც რაღაცნაირად ერთ უბანზე არის მიჯაჭვული, მაგალითად მოტორული ფუნქცია. მარტო იმ უბანში შეიძლება იყოს, სადაც ეს მოტორული ქერქი არის. მაგალითად ხედველობის ფუნქცია, მარტო მოტორული ნიშნავს მოძრაობას ხელის, ხო, მოძრაობა. მაგალითად ვიზუალური ფუნქცია, ხო, რომ შენ დაინახო, ეს მარტო ვიზუალურ კორტექსს შეუძლია, რომელიც კეფის წილში არის. თუ ის წილი დაზიანდა, შენ ნახევარს ვეღარ ხედავ. ხო. მაგრამ არის უბნები და ფუნქციები თავის ტვინში, რომლებიც შეიძლება განვითარდეს და მოერგოს თავის ტვინს. მაგალითად მეტყველების ფუნქცია, მაგალითად მახსოვრობის ფუნქცია, ხო? მაგალითად თუ ადამიანს აქვს დომინანტური მარჯვენა ხელი, ითვლება რომ დომინანტური ჰემისფერო არის მარცხენა ჰემისფერო. და ამ შემთხვევაში მეტყველება და მახსოვრობა ვითარდება მარცხენა ჰემისფეროში. თუ მოზრდილ ადამიანს, რომელსაც უკვე ჩამოყალიბებული მარცხენა ჰემისფერო ტვინის მარცხენა ნახევარი, მარცხენა ნაწილი, ხო, ესე ჯვარედინად ხდება ამ ყველაფრის კონტროლი. თუ დასრულ ადამიანს, ხო, იმ ნაწილში აქვს ეპილეფსიური აქტივობა და შენ გჭირდება რომ ის უბანი ამოჭრა ოპერაციულად იმისათვის რომ გულყრებისგან გაანთავისუფლო ადამიანი, მაშინ შენ გაქვს რისკი, რომ ადამიანი ამ შემთხვევაში მე უკვე მეტყველების ფუნქციას დაკარგავს ან მახსოვრობის ფუნქციას დაკარგავს, რაც არის რა თქმა უნდა ადამიანისთვის აბსოლუტურად მიუღებელი, ანუ მას უკვე მას ალბათ ურჩევნია გულყრებით იცხოვროს, ვიდრე მეხსიერების ან მეტყველების გარეშე იცხოვროს, ხო და ამიტომ რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში ოპერაციას უკვე აღარ გააკეთებ ესე ადვილად. მაგრამ ბავშვის ტვინი და განსაკუთრებით აი პირველი წლების განმავლობაში ჯერ კიდევ ჩამოყალიბების პროცესში არის და ამიტომ შეიძლება რომ ოპერაცია გააკეთო და მაშინ უკვე თავის ტვინის მარჯვენა ნაწილი გადაიღებს ამ ფუნქციას. და ესეთი ბევრი სხვადასხვანაირი ფუნქციები არსებობს, რომლებიც შეიძლება გადანაწილდეს, რომლის რეორგანიზაციაც მოხდეს და თავის ტვინი შეეგუოს, ასე ვთქვათ, აი ამ ახალ მონაცემებს რა. დიდებსა და ბავშვებს შორის სხვაობა არის ეპილეფსიებში. აი თუნდაც გულყრებში რაც ახლა ჩამოვთვალეთ, შეიძლება კიდე სხვანაირი ტიპის შეგვხვდეს დიდებში. ზრდასრულებში. აი ბავშვებს უფრო ესეთი ისე ვთქვათ, უფრო მრავალფეროვანი გულყრის ფორმები აქვთ ბავშვებს. როგორ არის ეპილეფსიას თავისი სიხშირის მიხედვით აქვს ორი პიკი, ერთი არის ბავშვთა ასაკი და მეორე არის უკვე მოხუცებულთა ასაკი. და მიზეზები რატომაც ადამიანებს გულყრები ემართებათ ძალიან განსხვავდება მოზრდილებსა და ბავშვებს შორის. აი ბავშვებში უფრო ხშირი არის
სხვა გენეტიკური მიზეზები, სხვა ნივთიერებათა ცვლის მოშლის შედეგად განვითარებული ეპილეფსიები, თანდაყოლილი რაღაც ტვინის განვითარების ანომალიების გამო განვითარებული გულყრები. ხშირი არის ასე თქვათ აი მშობიარობის ან მოსატყობნის პერიოდში თავის ტვინის დაზიანების შედეგად განვითარებული გულყრები, აი ესეთი რაცები. და მოხუცებულთა ასაკში უფრო ხშირი არის ინსულტების შედეგად განვითარებული გულყრები, თავის ტვინის სიმსივნეების შედეგად განვითარებული გულყრები, ხო, აი ესეთი მდგომარეობა და აი შუაში უკვე შედარებით დაბალი არის, ესე ვთქვათ, ეპილეფსიის სიხშირე და მიზეზები იქ დაახლოებით უფრო სტრუქტურული ანომალიები არის და ასე ვთქვათ, ასევე გენეტიკური ანომალიები. ეხლა ესენი რაც ჩამოთვალე ეს სიმპტომები და გარეგნული მახასიათებლები ამ გულყრების რაღაცა ალბათ ისტორიულად მაგიტო იყო ცოტა რაღაც მისტიური დაავადება და რაღაც ბევრ რაღაცა სხვა რაღაცებს მიაწერდნენ ხო ასეთ პაციენტებს როცა ეს რაღაცები ემართებოდათ რაღაცებს აბრალებდნენ ხო რა ვითომ აი ეს მაგით არის შეპრობილებს და რაღაცებს ხო იმიტომ რომ ესე არის როცა შენ უყურებ ძალიან ბევრ ბოდიში რაღაცა სახეს და გვარს არ დავასახელებ, მაგრამ ეს რაღაცა ისტორიულ და რელიგიურ მოღვაწეებს და ლიდერებსაც მე ისტორიულ წყაროებს რო ანალიზებენ, სავარაუდოდ ეპილეფსიური შეტევები ქონდა, რასაც მიაწერდნენ რაღაცა ისეთ ღვთაებრივ და არამიწიერ ამბებს, ხო? ეგეთებიც გამიგიამენ. კი, ესე არის. იქიდან გამნეროს ამ გულყრის დროს ადამიანი საერთოდ იცვლება და ძალიან უცნაურ რაღაცებს აკეთებს, ხშირად საშიშ რაღაცებსაც აკეთებს. ეს გარშემოყოფი ადამიანებისთვის, რა თქმა უნდა, ძალიან შიშის მომგვრელი არის. და თან არიცი რა ხდება, არიცი რატო ხდება და ხო, ეხლა რა თქმა უნდა, ჩვენ უკვე ბევრი ინფორმაცია გვაქვს დაგროვებული, ზუსტად ვიცით რა ხდება ამ დროს თავის ტვინში და ნაკლებად მივაწერთ ახლა ამ მოვლენებს, რა თქმა უნდა, მისტიურ მიზეზებს, მაგრამ სანამ ეს ინფორმაცია არსებობდა, ხალხი რაღაცის ინტერპრეტაცია ჭირდებოდა ამ მოვლენების, რა და ხშირად მიაწერდნენ რაღაცა მისტიურ ძალებს. ის თუ არ გამოკლეული, თქვა, ფსიქოლოგიაზე როგორ მოქმედებს ეს დაავადება, ცნობიერებაზე რაღაც ეგეთ გავლენას თუ ახდენს, იმიტომ რომ ნუ ხა რაც უფრო მძიმე ფორმები უფრო მეტად უჭირთ ალბათ ასეთ ადამიანებს, ანუ მათთვის რთული არის ცხოვრება და შესაბამისად რაღაცა ისინიც ექნება ხო გავლენაც. კი, ეგ ძალიან კაი შეკითხვაა. ანუ ეპილეფსია როგორც წესი მარტო არ მოდის. ეპილეფსიას ბევრი სხვა ეგრესტებული თანდაყოლილი პრობლემები, კომორბიდული მდგომარეობები ახასიათებს. კომორბიდული ნიშნავს აი თანდაყოლილი დაავადებები, რომელიც თან ახლავს აი ამ ერთ დაავადებას. მაგალითად ბავშვებში ახლა მე შემიძლია ძირითადად ბავშვებზე ვილაპარაკო, იმიტომ რომ ეს არის ჩემი სპეციალიზაცია. ხშირად გულყრები მოდის ხოლმე სხვადასხვა კონცენტრაციის დარღვევებთან, ძილის დარღვევებთან, მეხსიერების დარღვევებთან ერთად. ემოციური სფეროს დარღვევებთან ერთად. კიდე გავიმნერეთ თუ რამდენად მწვავე არის ეპილეფსია, თუ რამდენად ხშირად ვითარდება გულყრები და რომელ უბანში ვითარდება გულყრები, შეიძლება იყოს სხვადასხვანაირი გამოვლინებები და სხვადასხვანაირი პრობლემები, რომელიც თან ახლავს აი ამ ეპილეფსიას, მაგრამ და ხშირად აი ეს თანმხლები პრობლემები, რაც არის მაგალითად მეხსიერების პრობლემები, კონცენტრაციის დარღვევა, დაღლილობა, უძილობა, აი ესენი ბევრად უფრო დიდ პრობლემას წარმოადგენენ ხოლმე ეპილეფსიის მქონე ადამიანისთვის და ბავშვისთვის ვიდრე თვითონ გულყრები, იმიტომ რომ გულყრები მოდის და მიდის და მე უკვე წასულია, მაგრამ აი ეს მთელი ეს დანარჩენი პრობლემები, რომელიც უკვე ხელს უშლის ადამიანს, რომ ისწავლოს, რომ განვითარდეს, რომ ნორმალურად იფუნქციონიროს, აი ეს არის უკვე ძალიან დიდი პრობლემა ადამიანისთვის. დროში როგორ ავართ, ამდენია გასული? 45. ნორმალი გასულა დრო. ხო, აი სოკარის მაშინა სოკარის შეკითხვაზე გადავიდეთ შევისვენ ცოტა ხანი. შეისვენე და აიუს ენერგიით, რომ ასეთი ესა გვაქვს რუბრიკა და შენ როგორ ისვენებ ხოლმე? რა არის შენთვის დასვენების და რელაქსის ყველაზე კარგი საშუალება? ხო, იქიდან გამომდინარე, რომ ჩემი დღე არის ძალიან ესეთი სავსე მოვლენებით და ბევრ ხალხთან მიწევს კონტაქტი. განსაკუთრებით ბავშვი პაციენტები, ხო. განსაკუთრებით ხო და ხშირად ეს არის ყველაფერი ძალიან ემოციურად თან გერმანულ ენაზე. თან გერმანულ ენაზე, ხო და ემოციურად დატვირთული. ყველაზე კარგად ვისვენებ სახში, როცა ვარ მარტო. როცა შემიძლია მშვიდად ყავა დავლიო და უბრალოდ არაფერი არ ვაკეთო. ეს არის ჩემი ყველაზე კარგი დასვენება, მაგრამ ეს შემიძლია 9 საათი. მე უკვე
აბრი რაკეთოში გულისხმობ რამეს უყურებს თუ მაგას დაშვები. მერჩევნია რომ ეგეც არ გავაკეთო, ეს უბრალოდ ვიჯდე და რაღაცა ისე. სიმშვიდით დავტყბე. და რა თქმა უნდა მე მეგობრებთან დროის გატარება არის ასევე ყველაზე ისეთი ჩემთვის განსაკუთრებით როცა ჩამოდიხარ ხოლმე. განსაკუთრებით ეს მონატრებული ვარ ხო მეგობრებთან და ეს ყველაფერი მაკლია. ხო. და რა თქმა უნდა ბავშვებთან ეს დროის გატარება და სიმშვიდე. ნუ ასევე საღამოს ფილმის ყურებაც ასევე ძალიან დიდი ის არის რა ქვია ჩემთვის. განტვირთვის საშუალება. აი White Lotus-ის მესამე სეზონი ჩაგიწერი როგორ და შეიძლება როცა ხო იქ გერმანიაში ეს რა ქვია. ხო. არა Netflix-ური სერიალების ყურება, მაშინ რაღაცა HBO-ს შეგიძლია გერმანიაში გამოწერა? არ ვიცი, არ მიცდია სიმართლე გითხრა, მაგრამ ხო, ჩვენ არ აქვს გამოწერილი ასე რომ HBO-ს სერიალებისთვის ხელი. ხო, ასე რომ აქედან ვიწერ ხოლმე მე ტორრენტით და უგზავნე ხოლმე ეგეთ ისიც გვაქვს გერმანიაში არ მგონია მოისმინონ. ხო, იქ დიდი ჯარიმებია მაგაზე. ხო, შეიძლება დიდი ჯარიმა მოგივიდეს ტორრენტით თუ გამოიყენე და ამიტომ არავინ არ იყენებს. კარგი. გავაგრძელოთ. ხშირად მე თუ უყურებ ხოლმე ამ პოდკასტს ტვინზე და ცნობიერებაზე და მის კავშირზე ხშირად ჩემი ერთ-ერთი ინტერესის სფერო არის და აი რაც შეხება ქონია ამ სფეროსთან შენი წარმოდგენა შენი პირდაპირ პროფესია არ არის მაგრამ რამდენად არის კავშირი ტვინსა და ცნობიერებს შორის აი ეს ცნობიერების hard problem of consciousness როგორ იქნება ქართულად? რთული პრობლემა, ცნობიერების რთული პრობლემა. ალბათ რთულს მე ესე გადავთარგმნი. ხო, ეს ცნობიერების რთული პრობლემა, ანუ ტვინი იწვევს ცნობიერს თუ ტვინი და ცნობიერი ცალ-ცალკე არსებობს, აი ეს შენ რამე დასკვნამდე მიხვედი, რამე ის გააქვს, რა ქვია. შენი წარმოდგენა ამაზე. ხო, ეს არის ახლა ყველაზე რთული საკითხი, თუ რამე შეიძლება არსებობდეს მეცნიერებაში და ეს არის ძალიან დიდი გამოუცნობი იდუმალებით მოცული საკითხი. და ფაქტი არის, რომ ჩვენ საერთოდ წარმოდგენა არ აქვს იმაზე, თუ როგორ მუშაობს ცნობიერება თავის ტვინში. ბევრი თეორიები არსებობს, ბევრი იდეები არსებობს, ბევრი მეცნიერი აბსოლუტურად დარწმუნებულია, რომ თავის ტვინი წარმოქმნის ცნობიერებას. და ეს არის ისე გაბატონებული აზრი ალბათ ეგ არის. გაბატონებული აზრი ეს არის, ხო? რომ თავის ტვინი ხო, ეხლა რა ტემპერატურა როცა თავის ტვინი არის დაზიანებული და არ მუშაობს, იმ ადამიანში ცნობიერება არის, ესე ვთქვათ, დაზიანებული და ის ვერ აღიქვამს, ვერ შეიცნობს გარემოს და ვერ რეაგირებს გარემოსთან და ამიტომ აქედან მოდის ეს ძირითადი იდეა, რომ თავის ტვინი აუცილებლად არის ცნობიერებასთან დაკავშირებული. მაგრამ დაახლოებით წარმოვიდგინოთ რა არის ცნობიერება, ხო? ამის მნიშვნელოვანი არის რომ დაახლოებით ეს წარმოვიდგინოთ, რომ თავის ტვინს ძალიან ბევრი ფუნქცია აქვს. თავის ტვინი არის ძირითადად ინფორმაციის გადამამუშავებელი სუპერ პროცესორი, სუპერკომპიუტერი, რომელიც უამრავ ინფორმაციას იღებს, გადაამუშავებს და წარმოქმნის წამის განმავლობაში. ეს არის ინფორმაციები, რომელიც შემოდის გარედან, ობიექტური რეალობა, ეს არის ინფორმაცია, რომელიც შემოდის სხეულიდან. ხო? და თავის ტვინი ახდენს ამ ინფორმაციის გადამუშავებას, ერთმანეთში ინტეგრირებას, გაანალიზებას. მაგრამ ეს ინფორმაცია არის მშრალი ინფორმაცია, თუ ეს ინფორმაცია ვიღაცამ ან რაღაცამ არ აღიქვა. ხო? აი ისევე როგორც წარმოვიდგინო, თაროზე ჩალაგებული ბევრი წიგნი, ეს არის უბრალოდ სიტყვები, მაგრამ ამ სიტყვებს, ამ წიგნებს ჭირდება ვიღაცა, ვინც წაიკითხავს ამას. რომ დაინახო და გაანალიზო, გააცნობიერო. აი ის ჩვენში, რაც ამ ინფორმაციას აღიქვამს, კითხულობს, არის ცნობიერება. მე ესე უყურებ ამ ყველაფერს შემთხვევაში. ხო, აი ვინც განიცდის, გამოცდის, ვისაც ემართება ეს გამოცდილება, ხო? ვინც აღიქვამს. აი ხა მაგალითად რომ ხედავ ამ ჭიქას, ხო, აი ამ ჭიქას რომ ხედავ, ხო? ჩემი ტვინი იღებს ინფორმაციას ამის ფორმის, ამისი დაახლოებით წონის, სიმკვრივის, ფერის შესახებ, ხო? და ეს ინფორმაცია თავის ტვინი წარმოქმნის მე მოდელს, აი ამის ანუ ესე ხო არ არის რომ ჩვენ რაღაცა სურათს ვიღებთ თვალით და მე ეს სურათი გადადის თავის ტვინში, ეს არ ხდება, ანუ ეს არის ფოტონი, რომელიც მოხდება თვალს, ეს გადაიქმნება ელექტრული ენერგია და ეს ელექტრული ენერგია მიდის მერე ტვინში და ის ტვინი მერე აი ამ ინფორმაციით ქმნის რაღაცა მოდელს. ფაქტობრივად შეიძლება წარმოიდგინო როგორც ფილმს და ეს ფილმი მერე
არის თავის ტვინში და ვეღაცა უყურებს ამ ფილმს. ხო. აი ეს ვეღაცა თუ რაღაცა თუ ის რაღაც არის ცნობიერება, რაც ამ ყველაფერს ესე ხედავს და შეიგრძნობს სუნს, ხდება რომ ეს არის ვაშლი და ეს არის გემრიელი და ეს არის ვარდისუნი და ეს არის ცუდისუნი და ეს არის გემრიელი საჭმელი ეს არის. ანუ აი ის ვინც ამ ყველაფერს აღიქვამს და ხდება, ის არის ცნობიერება. ხო, აი ხა ჩაოლებრივი ისე თქვა მატერიალისტური მიდგომის მიხედვით ასე თქვა გაბატონებული აზრი არსებობს, რომ ეს ცნობიერება წარმოიქმნა თავის ტვინში, მაშინ ტვინის ერთ-ერთი ფუნქცია. ტვინის არის ერთ-ერთი ფუნქცია და ეს უბრალოდ წარმოიქმნა ევოლუციის პროცესში, უბრალოდ არა, მაგრამ წარმოიქმნა ევოლუციის პროცესში, მაშინ რაც რაღაცა კრიტიკული მასა, მოცულობა, ინფორმაციის დაგროვდა და რაღაცა სირთულგან გარკვეულ სირთულეს მიაღწია, ასე ვთქვათ, ორგანიზმმა. მაგრამ მე პირადად იქიდან გამომდინარე, რომ მე ხო, იმდენად რთული არის ცნობიერება. ხო. იმდენად რთული არის ცნობიერების საკითხი. და ფაქტიურად ცნობიერება არის ის ერთადერთი, რასაც ჩვენ ვიცნობთ, ანუ ცნობიერების გარეშე ჩვენ არაფერი არ შეგვიძლია, ჩვენ ვერაფერს ვერ შევძლებთ, ვერაფერს ვერ დავინახავთ, ვერაფერს ვერ აღიქვამთ, ანუ ყველაფერია ჩვენ შეგვიძლია, ყველაფერი რასაც ჩვენ მივაღწიეთ და შეგვიძლია ცნობიერების გამო. ანუ ცნობიერება ეს არის აბსოლუტურად უნივერსალური, რთული მოვლენა და ჩემთვის ძალიან სრულად წარმოსადგენია, რომ ესეთი რთული, ესეთი კომპლექსური, ესეთი მრავალფეროვანი, ესეთი აბსოლუტურად ხო, რთული მოვლენა არის უბრალოდ მაშინ რა ქვია, ნეირონებში ელექტრონების მოძრაობის შედეგად წარმოქმნილი პროცესი. ანუ ფაქტიურად, ანუ ნერვული სისტემის თქვათ უჯრედებს ქვიათ ნეირონები და ამ ნეირონების მემბრანაზე წარმოიდგინე არის პატარა ხვრელები, არხები და ამ არხებში მოძრაობენ იონები წინ და უკან. და ამ იონების, მაგალითად ნატრიუმის, კალიუმის, ქლორის, კალციუმის მოძრაობი წინ და უკან წარმოიქმნება ელექტრული აგზნება იმ უჯრედში, რომელიც მერე გადაეცემა სხვა უბნებს. ანუ სულ ეს არის რა თქმა უნდა ძალიან რთული არის. ეს არის ესათქმელია, მაგრამ ხო, მაგრამ ეს არის შედარებით, ეს არის ესე ვთქვათ მარტივი უჯრედი და ეს პროცესი და აი აქედან როგორ ხდება ამ ელექტრონების მოძრაობი წინ და უკან, როგორ გადაიქცევა აი ეს პროცესი ჭიქად და ან გემოთ, ან ემოციად, რომელსაც შენ აღიქვამ და ეს ემოციები შეიძლება იყოს ურთულესი, ხო? მრავალფენოვანი და დინამიური, ხო? აი ერთ მოვლენას, ერთ განცდას მოსდევს მეორე განცდა, ერთ ფიქრს მეორე ფიქრი და აი ეს როგორ ხდება და ესეთი სირთულე როგორ შეიძლება მოხდეს იმ პროცესით, რომელიც ყველა უჯრედში ერთნაირად ხდება. კი, ყველა უჯრედში ერთნაირად ხდება. ეს ამისი წარმოდგენა არა გვაქვს საერთოდ. მე უფრო ვფიქრობ, რომ მე მივეკუთვნები იმ ადამიანებს, რომლებიც ფიქრობს, რომ ძალიან მცირე პროცენტს ალბათ ნეირომეცნიერების, რომელიც ფიქრობს, რომ თავის ტვინი ეს არის უბრალოდ არა უბრალოდ, არამედ თავის ტვინი ეს არის ის ორგანო, რომლის მეშვეობითაც ცნობიერება რეალიზდება სხეულში, ასე ვთქვათ. ანუ არსებობს ესეთი მიდგომა და სხვა ძალიან საინტერესო ნეირომეცნიერები არსებობენ, მათემატიკოსებიც, ფიზიკოსებიც, ბიოლოგების ნეირომეცნიერებიც, რომლებიც თვლიან, რომ ცნობიერება ეს არის ფუნდამენტალური მოვლენა. ანუ ვთქვათ მატერიალისტური მიდგომის მეშვეობით არსებობს დრო, სივრცე და ფიზიკის კანონები და ცნობიერება ეს არის პროდუქტი აი ამ ყველაფრის. ხო, ანუ აი ამ დროში და სივრცეში და მატერიაში წარმოიქმნა ცნობიერება. მე კიდევ ვფიქრობ, რომ პირიქით არის, მე ვფიქრობ, რომ არის მატერია, ცნობიერება ეს არის ფუნდამენტალური მოვლენა, რისი მეშვეობითაც ყველაფერი იქმნება. ხო. ეს ძალიან ისეთი არასტანდარტული იდეა არის ჩემი მხრიდან. ხო, მაგრამ იყო დრო რომ ასე არ ფიქრობდი, ხო? კი, იყო დრო რომ ასე არ ფიქრობდი. რატომ მიხვდი ამაზე რამდენ? როგორ? ერთ-ერთი გზა, ანუ რამაც ალბათ რაღაც როლი თამაშა ამაში იყო, რომ ერთდროულად დავიწყეთ მოსმენა მისი როგორ ქვია, NDE, ანუ Near Death Experiences ანუ სიკვდილთან მიახლოებული გამოცდილების, ანუ რასაც კლინიკურ სიკვდილს ვეძახდით, ამ ადამიანების ჩვენებების მოსმენა, ანუ ასე ვთქვათ, რაც ყვებიან ისინი.
მე მახსოვს რომ ერთ დროს დავიწყეთ და შენ ძალიან აქტიურად უსმენდი. დღესაც უსმენ ალბათ ხო? რამდენიმე ჩანელი არის არხი YouTube-ზე, რომელსაც ისინი დავიტოვე მარტო, სადაც ძალიან კარგად არის ინტერვიუები ჩაშლილი და კარგად გაკეთებული და იმას უზივარ. ორი არხია ზედმეტად ხო? კი, იცი როცა ხარ ამ რაღაცნაირად ამ ათეისტურ, მატერიალისტურ იდეებით თუ იდეებში ჩაფლული, ასე ვთქვათ, ძალიან ადვილია, რომ ეს ყველა ეს უცნაური მოვლენები, რაც ხდება ადამიანების თავს და თავშიგნით, ძალიან ადვილია, რომ ეს ყველაფერი მიაწერო რაღაცა ახეს ალბათ უფრო რაღაცა ენდორფინების და სხვა ნეიროტრანსმიტერების ქარიშხლის ბრალია და მეტი არაფერი და შენ წარმოიდგინეს აი ესე არ არის სისულელია ისე. ანუ ბევრი სხვადასხვანაირი ახსნა მქონდა მე მაშინ იმისა თუ როგორ შეიძლება და ესეთი კლინიკური სიკვდილის ესეთი ხო ეს მოვლენა აგიხსნა ეს ფენომენი ამეხსნა ხო მაგრამ მაშინ მე არ მაინტერესებდა ეს ფაქტი საერთოდ არ მაინტერესებდა ეს სფერო და შესაბამისად არც უღრმავდებოდი, არც უსმენდი ამ ადამიანების მონათხრობს და მაშინ რაც მე და შენ დავინტერესდით ამ ამბით და დავიწყეთ მოსმენა, მე მივხვდი, რომ ეს ისეთი სირთულის და ისეთი სიღრმის რაღაცა განცდები არის და მოვლენები არის, რომელიც უბრალოდ რაღაცა ნეიროტრანსმიტერების და ჰორმონების ქარიშხლით თავის ტვინში, სიკვდილის პროცესში ვერ აიხსნება. რომ ეს ადამიანები და ეს საინტერესო ფაქტი ის არის, რომ ამ ადამიანების რაოდენობა მატულობს, უფრო და უფრო მეტი ადამიანი არის, რომელიც ასეთ რაღაცებს ყვება და არის რაღაცა საინტერესო ფაქტები, რაც ამ ადამიანებს აერთიანებს და ასევე განასხვავებს ერთმანეთისგან, მაგრამ ეს ისეთი საინტერესო მონათხრობი, ისეთი საინტერესო რაღაცები ხდება, რომ მე მაგალითად ამ მონათხრობების მერე დავწმუნდი რომ ჩვენი ცნობიერება სხეულის სიკვდილის მერე ასნერად აგრძელებს ცხოვრებას. ხო, ეს მონათხრობები ვისაც არ მოусმენია ისე ჟღერს ხოლმე რა, რომ რაღაცა მოყვა და რა უნდა იყოს, მაგრამ ძალიან ბევრი ადამიანს რო უსმენ, საერთოდ ერთმანეთს რო არიცნობენ და სხვადასხვა პლანეტის, სხვადასხვა ადგილას ცხოვრობენ, სხვადასხვა ასაკის არიან და სხვადასხვა ცხოვრების და პროფესიის და რელიგიის და ათეისტები ან მორწმუნეები და ერთი და იგივე სხვებიან უმეტეს უბრალოდ ამბავი რასაც ყვებიან ეს არის ერთ და იგივე რა რომ რაღაც მონახაზი რაღაცა მსგავსი არის მაგრამ საინტერესოა ძალიან ხო ძალიან საინტერესოა და ძალიან საინტერესო ისტორიებია ძალიან და იმდენად ემოციურად დამუხტული არის ეს მოვლენები და ეს ისტორიები რაც ადამიანებს ემართება და იმდენად დიდი არის ტრანსფორმაცია ამ ადამიანებში მას მერე რაც აი ერთ-ერთი ჩემთვისაც ეგ არის ერთ-ერთი მიმანიშნებელი რომ რეალური გამოცდილება იმიტომ რომ რაღაცა ის ტრანსფორმაციას ვერ გამოიწვევს ჰალუცინაცია ან რაღაცა უბრალოდ ტრანსფორმაცია რომელიც მარტო სულიერი ტრანსფორმაციაზე აქვს ლაპარაკი რომ ცხოვრებას იცვლია მთლიანად ცხოვრებას ხო მთლიანად ცხოვრებას მთლიანად შეხედულებას ცხოვრებაზე მათ აღარ ეშინიათ სიკვდილის ბევრად უფრო დადებითი კარგი ადამიანები ხდებიან რომლებიც აბსოლუტურად იცვლიან ფასეულობებს და ეს ისეთი რაოდენობა დაგროვდა ამ ადამიანების რომ ჩემი აზრით არ შეიძლება როგორც არც ადამიანმა არც ნეირომეცნიერმა აბსოლუტურად უგულებელყო ეს მოვლენები და თქვა რომ არა ეს ყველაფერი სისულელეა და მე ხო ისიც გასაგებია რომ ძნელია ესეთი მეცნიერული კვლევით სრულყოფილი მეცნიერული კვლევით მიუდგე ამას და გამოიკვლია იმიტომ რომ მაინც ადამიანი თავის გამოცდილებას ყვება და ვერ გაზომავ მეცნიერულად ამას, ამიტომ არის ძნელი, რომ მეინსტრიმ მეცნიერება აღიაროს. ხო, ზუსტად ამიტომ არის, რომ გასაგებია ესეც მესმის ეს არგუმენტიც ხო, რომ ამას თავის ფორმა და ის სჭირდება, მაგრამ ნუ ისეც საინტერესოა. თანამედროვე მედიცინა არის, რა თქმა უნდა, ძალიან წინ წასული, მაგრამ მაინც ძალიან შეზღუდული, ჩვენ ვართ შეზღუდულები იმ ინსტრუმენტებით, რაც ჩვენ გვაქვს, ობიექტური დაკვირვების და შესწავლის, ხო? და რაღაცები არის, რაც ამ ინსტრუმენტების შესაძლებლობებს ცდილდება. და ხშირად თუ ჩვენ არ შეგვიძლია უბრალოდ არ გვაქვს არც იმისი საშუალება, რომ ეს რაღაცა გამოვიკვლიოთ, მას უბრალოდ იგნორირებას უკეთებთ, მაგრამ ადამიანებს აქვთ ეს შინაგანი გამოცდილებები, ყვებიან და მე ვფიქრობ, როგორც ნეირომეცნიერის მოვალეობა არის ჩემი, ასე ვთქვათ, რომ მე ამას ყურადღება მივაქციო და სერიოზულად აღვიქვა და დავფიქრდე და დასკვნებიც გამოვიტანო რა. ხო.
ესეთ რაღაცას ვფიქრობდი პოდკასტებში, რომ მომდენო სერიებში რაღაც რამდენიმე კითხვა მქონდეს, რომელსაც ყველა რესპონდენტს დაუსვა ხოლმე. რესპონდენტს რაღაცნაირი სტუმარს პოდკასტის. და მოდი ბარემ აქედან დავიწყოთ, მაგრამ ერთ-ერთი ეს შეკითხვა არის, დანარჩენ შეკითხვებზე ჩამოყალიბებული არ ვარ. რა არის ცხოვრების აზრი? ესეთი კითხვა არის, არ მithქვამ შენთვის წინასწარ რომელს კითხავდი, მაგრამ ფიქრობდი რომ ხარ დავიწყოთ თქო ესე რა, რომ იმიტომ რომ ადამიანები განსაკუთრებით ისე ვარჩევ რა სხვადასხვა პროფესიებიდან და სხვადასხვა გამოცდილების და სამყაროებიდან იყვნენ, რომ ძალიან განსხვავებული გამოცდილებები აქვთ და საინტერესოა რაგზაც გამოიარეს იქიდან რადასკვნა გამოაქვთ იმაზე რა არის ცხოვრების აზრი. ბარემ სადაც აქამდე ამდენი ვილაპარაკეთ თემასაც. ეხლა უკვე შენ ძალიან რთულ შეკითხვებს მისმა. ესე იგი, ცხოვრების აზრი ჩემი გადასახედიდან ეს არის. შენი გადმოსახედიდან და დღეს აი აქ ამ წუთას შეიძლება ხვალ შეგეცვალოს აზრი, მაგრამ ჩემი გადასახედიდან იქიდან გამნერ რომ ჩემი გადმოსახედიდან. ჩემი გადმოსახედიდან იქიდან გამნერ რომ მე უკვე აი სხვადასხვა რო ნერვიულობდი რომ ქართულად გაგიჭირდებოდა აპარაკი, იმიტომ რომ ძალიან იქ გერმანიაში ცხოვრობ და მუშაობ, მშვენივრად. მადლობა. მიხარია რომ გასაგებად ვაპარაკო. ანუ მე ვფიქრობ ცხოვრების აზრი ეს არის განვითარება, სწავლა. და ეს განვითარება და სწავლა ხდება ადამიანური ურთიერთობების და ადამიანური და აქედან გამომდინარე განვითარებული როგორ არის experience გამოცდილებებით. ანუ ჩემთვის მაგალითად ახლა ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის ადამიანური ურთიერთობები. და როგორც თქვი, აი ამ ურთიერთობების შედეგად მიღებული გამოცდილება, ნასწავლი ინფორმაცია და განვითარება. ანუ მე ვცდილობ რომ ყოველ ჯერზე გავაუმჯობესო ეს ურთიერთობები. გავაუმჯობესო ჩემი რეაქციები, გავაუმჯობესო ჩემი დამოკიდებულება და ეს ყველაფერი ვცდილობ რომ გავაკეთო არა მარტო საქციელის და მეტყველების ასე ვთქვათ დონეზე, არამედ ფიქრების დონეზეც, დამოკიდებულების დონეზეც და ჩემ ეს საბოლოო ჯამში ჩვენი ყველაზე მნიშვნელოვანი მიზანი ეს არის რომ ჩვენ ვისწავლოთ, განვითარდეთ და უფრო კარგი ადამიანები გავხდეთ. ექიმისთვის განსაკუთრებით როცა ბავშვებთან აქვს შეხება, ემპათიას ანუ თანაგრძნობის უნარს აქვს თუ არა მნიშვნელობა. ჩემი როგორც პაციენტის გადმოსახედიდან როცა პაციენტი ყოფილი ვარ, დავაკვირდი და დროთა განმავლობაში მივხვდი რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. კი შეიძლება ძალიან კარგი ექიმი იყოს და სწორად დასვას დიაგნოზი, სწორად გითხრას როგორ იმკურნალო, მთავარი ეს არის. მაგრამ მაინც ემპათიას მგონია რომ მნიშვნელობა აქვს რა. საჭირო არის ასე ვთვლი. ძალიან ექიმისთვის. კი, ძალიან დიდი. კი, პაციენტებთან ურთიერთობაში. კი. ეხლა იქიდან გამომდინარე მე ეს ვისწავლე მას შემდეგ რაც მე თვითონ ვიყავი უკვე პაციენტი და დავინახე ასე ვთქვათ მეორე მხარე ექიმის და პაციენტის ურთიერთობის და მე მივხვდი რამდენად მნიშვნელოვანი არის ხედავდე რომ ის ადამიანი შენ ნამდვილად გისმენს, ნამდვილად ხვდება შენს ტკივილს და შენს პრობლემებს გითანაგრძნობს. აი თუ ეს დაინახე ექიმში, მე ვფიქრობ რომ ბევრად უფრო დიდი არის იმისი შანსი რომ იმ ექიმს ენდო გაეხსნა იმ ექიმს, მოუყვე მართლა რა ხდება, როგორ ხდება და დაუჯერო ასე ვთქვათ მის დანიშნულებას, ხო და მიყვე ბოლომდე. მაგრამ მეორე მხრივ როცა ექიმის კუთხიდან ვუყურებ ამას, ხო? საკმაოდ რთული არის სულ მუდმივად იყო შესული აი ამ ადამიანების მდგომარეობაში, იმიტომ რომ დღეში ძალიან ბევრ უბედურებას უყურებ, ძალიან ბევრ დრამებს, ძალიან ბევრი დრამის მომსწრეხთები. ერთი მხრივ აუცილებელია რომ თვითდაცვის ინსტინქტი გემუშავდება, ხო? ანუ იმ მომენტში აუცილებლად, ანუ მე ესე ვისწავლე ყოველ შემთხვევაში და ესე ვაკეთებ და ეს არის ჩემი თავდაცვის რაღაცა მექანიზმიც და ასევე მისი მექანიზმიც რაღაცა უკეთესად ვიმუშაო, რომ იმ მომენტში მე ვცდილობ რომ მაქსიმალურად გავუგო იმ ადამიანს, მაქსიმალურად თანავუგრძნო იმ ადამიანს, მაგრამ ვცდილობ რომ არ ვიყო ძალიან მიჯაჭვული აი ამ დრამასთან.
იმიტომ რომ მე თუ აი ამ ერთ დრამას მივეჯაჭვე და ძალიან ჩაუღრმავდი და ძალიან შევედი შიგნით, მე ვეღარ შევძლებ რომ მეორე დრამაში შევიდე, რომელიც თქვა ერთ საათში მელოდება. და მე ვეღარ შევძლებ რომ ჩემს შვილებს მივხედო, ასე ვთქვათ და ასე შემდეგ და ვიფუნქციონირო როგორც ადამიანი. ასე რომ მე ჩემთვის მნიშვნელოვანია და მე ვფიქრობ ალბათ ექიმების უმრავლესობისთვისაც, რომ იმ მომენტში შეძლოს თანაგრძნობა ბოლომდე, მაგრამ არ იყოს ძალიან ღრმად მიჯაჭვული აი ამ უბედურებას და დრამას, თორე ისე ვერ შეძლებ ვიფუნქციონირო როგორც ადამიანი და ექიმი მე. ხო. კიდე ერთი თემა, რასაც მინდოდა და რასაც მინდოდა შევხებოდით, არის ამ შენი პროფესიიდან გამომდინარე რაღაც შენი წარმოდგენაც ალბათ ფსიქოლოგების თემა არის, მაგრამ შენი წარმოდგენაც გვაქვს იმაზე, ბავშვის აღზრდა როგორ უნდა ხდებოდეს. ბავშვის აღზრდაში შეიძლება დაუშვო რაღაც შეცდომები, რამაც თქვა შენი პაციენტი გახდეს, მე ეპილეფსია გამოიწვიოს და ანუ არა, აღზრდის შედეგად დაშვებული შეცდომების გამო ეპილეფსია არ შეიძლება მოხდეს. ანუ ნევროლოგიური რაღაც დაზიანება გამოიწვია ბავშვში, არასწორად განვითარდეს. რა თქმა უნდა, თუ ბავშვს უგულებელყოფ, ასე ვთქვათ, თუ მას არ მიაქცევ ყურადღებას, თუ მას არ აჯმევს სწორად, თუ მას არ მისცემ საშუალებას, რომ ის ფიზიკურად, ემოციურად და გონებრივად კარგად განვითარდეს, და ეს ბავშვის ძალადობის ფორმად ითვლება, ერთ-ერთ ყველაზე მძიმედ, მაშინ რა თქმა უნდა ის ბავშვები ვერ განვითარდებიან და მათ ექნება სხვადასხვა პრობლემები. თითოეულ სფეროში. თანამედროვე პრობლემა არის, რომ ხედავ ხოლმე რაღაცა ის სულ ძალიან თვალში მხვდება რა, რომ დღეს ბავშვები ძალიან მიჯაჭვულები მაგალითად მობილურებზე და პადებზე. ეხლა მაგალითად როცა გერმანიაში ჩამოვდივარ ხოლმე, ამას ვერ ვხედავ იქ საერთოდ. აი ძალიან იშვიათად, რომ გერმანელი ბავშვი, თუნდაც შენი შვილების, ანუ ჩემი შვილების ნიკოს და ლუკას რაღაც ბაღშიც ბევრჯერ მივსულვართ, რომ გამოგვიყვანია და მინახე იქ ბავშვები როგორ თამაშობენ, პარკში როგორ თამაშობენ, ან როცა მოსულან მეგობრები, მე ტელეფონი ბავშვის ხელში არ მინახავს. საქართველოში თითქმის ყველა ბავშვი ხელში ტელეფონი უჭირავს და საათობით არის ეკრანზე მიჯაჭვული. და კიდე რაღაც ალბათ ჩვენი ცხოვრებიდან გამომდინარე მგონია რომ ბევრ რაღაცას შვებით ისეც რაც მაგრად აზიანებს ბავშვების ფსიქოლოგიას, ფსიქიკას, ნერვებს. ხო, ახლა ესე იგი ეკრანებთან ბავშვების მაგალითად კიდე ერთი რაც მოხსენდება ხოლმე, მაგალითად მოყავს ხოლმე არის ბავშვების დაბადების დღის ცენტრები რაც არის. იმიტომ რომ მახსოვს ამას პილოტიც დავაკვირდი, იცი, ლუკას დაბადების დღე იყო, გერმანიაში ვიყავი და გადავუხადეთ რაღაც სკვერში. და სადაც მისი ბაღის მეგობრები მოვიდნენ, ალბათ ერთი 4-5. ხო რა, ანუ სადაც ესე ამდენი ბავშვი იყო რა. და ნუ სკვერში თამაშეს რაღაც თამაშები მოვუწყვეთ იქა და ერთობოდნენ რა, სკვერში როც გართობოდნენ ბავშვები და მე ლუკას მოუწია აქ ჩამოსვლა. და ერთ-ერთი ქართველი თანატოლის დაბადების დღეზე მოხდა დაბადების დღის ცენტრში. და იქ ხდებოდა საერთოდ რადიკალურად განსხვავებული დაბადების დღე. 30 ბავშვი ერთად მუსიკა იმ ხელახმაზე რომ მე მიჭირდა იმ ოთახში იმ დარბაზში ყოფნა ისეთი ხმამაღალი მუსიკა იყო ეს რაღაც სპაიდერმენები და რაღაცა სხვა ისინი დარბოდნენ ყვიროდნენ ეს ისეთი საგიჟეთი იყო რომ მე მახსოვს რომ დავაფიქსირე რომ ქართველი ბავშვები თამაშობდნენ ლუკა იდგა კუთხეში და ეს გაოგნებული სახით უყურებდა ამ ყველაფერს და პირველად მოხდა ქართულ დაბადების დღეზე და გავაცებული იყო რა ხსად მოხდიო ეს ხან ჩვენ გვიყურებდა სად მომიყვანეთო და ხან იმათ უყურებდა რა ხდებაო და ნუ ესეც ხო რაღაც მაგალითად მოვიყვანე მაგრამ მე მგონია რომ რაღაც ბავშვებთან ურთიერთობაში დღეს ძალიან ბევრ შეცდომებს უშვებთ რა ხო, აი ხარ რას ვიტყვი ამ ზოგადი ესეთი შეკითხვა დავსვი ხა, მაგრამ აი თუნდაც მობილურებზე რა ვილაპარაკოთ. ხო, აი ხა შევეცდები რომ მაქსიმალურად კორექტულად გაქცე ამაზე პასუხი ასე ვთქვათ. ანუ ხა როგორ არის ხა საერთოდ ეკრანებთან დამოკიდებულება ბავშვების და гаджеტებთან დამოკიდებულება ბავშვების როგორ არის იცი რომ რაც ნაკლები იქნება უკეთესია. მოკლე პასუხი რო გაქცე, რაც ნაკლები მით უკეთესი. ცოტა უფრო ვრცელი პასუხი რო გაქცე ეს ყველაფერი დამოკიდებული არის დროის ხანგრძლივობაზე, დამოკიდებული არის შინაარსზე, იმ რაღაცა მულტფილმების თუ თამაშების თუ რასაც აკეთებს იმ მომენტში, ძალიან მნიშვნელოვანი არის შინაარსი, დამოკიდებული არის
დროის მონაკვეთზე, ანუ რომ ძილის წინ ხდება ეს თუ შუა დღეს თუ ჭამის დროს რამდენჯერ არის შეესწრები სურათს რომ საჭმელს დაუდემენ, ტელეფონს დაუდემენ. ხო, აი ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მაგას. მნიშვნელობა აქვს იმას ასევე თუ როგორი ტიპის ვიზუალური ეფექტები არის იქა. აი ძალიან მნიშვნელოვანია რომ მაგალითად ბავშვი თუ უყურებს რაღაცას, უყურებს რაღაცა მშვიდ სურათს, სადაც რაღაცა კადრები არ იცვლება ძალიან სწრაფად, ხო? შედარებით ნელა ხდება მოვლენების განვითარება და არ არის მუდმივი რაღაცა ძალიან სწრაფი ცვლილება კადრების და რაღაცა ხო ესეთი. და ასევე აქვს მნიშვნელობა იმას თუ რა სიტუაციებში მივმართავთ ჩვენ აი ამ гаджеტებს. ეკრანებს თუ ტელეფონებს. ანუ მაგალითად თუ ჩვენ ვცდილობთ რომ ბავშვი დავამშვიდოთ აი ესე და თქვა და იცი რაღაცა სიტუაცია არის რომ ბავშვი ცელქობს და შენ გინდა რომ ბავშვი დაჯდეს და მშვიდად იჯდეს და ხელი არ შეგიშალოს და აი იმ მომენტში მიცემ შენ ტელეფონს რომ ის ბავშვი დამშვიდდეს ხო? აი ესეც ითვლება რომ არის შედარებით უფრო კონტრაპროდუქტიული ბავშვის ემოციური სფეროს განვითარებისთვის. მარტო განსაკუთრებულ შემთხვევებში ალბათ რაღაცა თუ არ ხდება ისეთი. მაგალითად ვიზა ფრენისას რომ შეიძლება 4 საათი გაუჭირდეს ბავშვს ჯდომა თვითფრინავში ერთ ადგილას ანუ კარგი ხო ანუ ზოგადად კარგი ეს რაღაცა გამონაკლისი სიტუაციები მაგას არ აქვს მნიშვნელობა მნიშვნელობა აქვს იმას თუ რას აკეთებ ყოველდღიურობაში ხო ანუ თუ მიმართავ მაგალითად ამას ხო მაშინ მნიშვნელოვანია რომ ეს იყოს რაღაცნაირად რეგულირებული ანუ იცოდეს ბავშვმა რომ ოკეი აქედან აქამდე 9 საათი იქნება 1 საათი თუ რაღაცა არის მაგალითად ეხლა მულტფილმების დრო ან ტელეფონის დრო ან რაღაცა და შენ უნდა ეცადო რომ რაღაცა შინაარსობრივათაც ისეთი რაღაცა შეარჩიო, რაც ბავშვისთვის შესაფერისი არის. რაღაცა არ იქნება ბევრი აგრესია, ბევრი რაღაცნაირად ისეთი ხო, ასაკის შესაფერისი. ასაკის შესაფერისი. უნდა ისეთი რაღაცა უნდა ხდებოდეს იქ, რომ ბავშვს შეძლოს იმისი გაგება და თუ რაღაცა რთული რაღაცა ხდება იმ მულტფილმში, მაშინ რეკომენდირებულია რომ მშობელთან ერთად ხდებოდეს, მაგალითად იმისი ყურება, რომ მშობელმა თან აუხსნას, რომ აი ეს არის, ამიტომ გააკეთა რომ რაღაცა ეს იფიქრა და ასე შემდეგ, რომ ბავშვმა დაალაგოს აზრები და მიხვდეს იქ რატო ხდება. ხო? გარდა ამისა, მნიშვნელობა აქვს იმას, რომ შენ როცა ბავშვს აძლევ ამ ტელეფონს ან სვამ ტელევიზორთან რაღაცას უყუროს, ხო, ის ბავშვი ზის იმ მომენტში და არ ინძრევა. და იმ მომენტში მას არ აქვს არანაირი თქვა დამოკიდებულება და ურთიერთობა გარე სამყაროსთან, გარდა იმისა, რომ ზის და ეს პასიურად უყურებს რაღაცას. ანუ ფაქტობრივად ეს არის დრო, რომელიც ბავშვმა გამოტოვა რომელ მომენტშიც მას შეეძლო რაღაცა ფიზიკური აქტივობა გაეკეთებინა, ეთამაშა, რაღაცა აეწყო, რაღაცა კონსტრუქციული რაღაცა გაეკეთებინა, ან ეთამაშა თავის მეგობრებთან ერთად, ან დედასთან, ან მამასთან ერთად, ან რაღაც, ანუ ეს არის გამოტოვებული დრო. ეს არის დრო, რომელიც ბევრად უფრო ეფექტურად შეიძლება გამოიყენა ბავშვის განვითარებისთვის. ეხლა ამას რომ ვამბობ, მე რა თქმა უნდა მესმის, როცა რომ იმიტომ რომ მშობლებს ხშირად არ აქვს დრო, არ არის სიტუაცია იმისათვის რომ ბავშვი ყოველთვის ეთამაშო, ყოველთვის არ არიან მეგობრები გარშემო, ყოველთვის არ აქვს იმის საშუალება რომ ბავშვი გაართო, ამიტომ მე აბსოლუტურად მესმის, რომ ეს ძალიან ადვილი და ისეთი ხან საჭირო გამოსავალის არის, რომ ბავშვი რაღაცნაირად გააჩერო და ისეთი რაღაცნაირად დაამშვიდო. მაგრამ საბოლოო ჯამში ძალიან ბევრი კვლევები არის ამაზე დადებული და ეს არის ერთ-ერთი ძალიან დიდი მტკივნეული საკითხი დღესდღეობით, ასე ვთქვათ, ბავშვთა ნევროლოგიაში და ჩვენთან როცა მოდიან პაციენტები, რომელსაც აქვს რაღაცა ქცევითი აშლილობა, ემოციური სფეროს დარღვევა, თვითრეგულაციის უნარობა, ასე ვთქვათ, ხო? მაგალითად ბავშვის ემოციური სფერო ძალიან ტურბულენტურია. შეიძლება ერთ მომენტში მშვიდად იჯდეს და მეორე მომენტში 100%-ზე ავიდეს და გაგიჟდეს და ირბინოს და ემოციურად ძალიან აგზნებული იყოს, ხო? აი ამ ბავშვს ამ სიტუაციაში ჭირდება რაღაცა უნარების განვითარება, რომ ეს ემოციური სფეროს რეგულაცია თვითონ შეძლოს. თავისი ემოციები დაიმორჩილოს, ხო? თავისი ემოციები თვითონვე დაიმორჩილოს, ანუ რაღაცა უნარჩვები თვითონ უნდა განევიდოს. ემოციები კი არა, ქცევა დაიმორჩილოს. ემოციები და ემოციების გამო განვითარებული ქცევა თვითონვე რაღაცნაირად დაარეგულიროს. ანუ შენი მოვალეობა როგორც მშობლის უთხრა რა არის შესაფერისი, რა არ არის შესაფერისი ამ რაღაცა სიტუაციაში და უთხრა რომ აი ახლა ეს შეგვიძლია გავაკეთოთ, რომ დამშვიდეთ და რაღაცად მიაწოდო ეს რაღაცა სხვადასხვა
მეთოდები, ასწავლო რაღაცა მეთოდები, რომ იმან შეძლოს თავის დამშვიდება, უფრო მორგება იმ რაღაცა სიტუაციაზე, რაც ახლა არის, ხო? და როცა შენ ტელეფონს აძლევ, იმ ბავშვს მე აღარ აქვს იმისი საშუალება იმ სიტუაციაში, რომ რაღაცა რეალური უნარჩვევა განავითაროს, რომ თავისი ემოციების რეგულირება მოახდინოს. აიგე, ანუ შენ ეს ბავშვი ყოველთვის იქნება დამოკიდებული რაღაცა გარემო ფაქტორზე, რაც მის ემოციებს დაამშვიდებს. და ეს რა თქმა უნდა უკვე შემდგომში შეიძლება პრობლემების გამომწვევი გახდეს, როცა უკვე ადამიანი მოზრდილია, ხო? ანუ მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ შევძლოთ ჩვენი ემოციების კონტროლი და ეს უნარი ჩვენ განგვივითარდა, იმიტომ რომ ჩვენ თვითონ ვისწავლეთ, შეგვეშალა და მე რაღაცა ჩამოვყალიბდით და ახლა უკვე შეგვიძლია ჩვენი ემოციების კონტროლი უკეთეს შემთხვევაში, რა თქმა უნდა. ხო და აი ეს არის დიდი პრობლემა, რაც გაჯეტებს და ამ ეკრანებს ახლავს, რომ იმ ბავშვს არ აქვს მე ამ თვითრეგულაციის შესაძლებლობა. ასევე კონცენტრაციის უნარსაც აზიანებს. აი არის მაგალითად კვლევები, რომელიც ამბობს, ძალიან ესეთი შემაშფოთებელი ის არის, რა ქვია, სტატისტიკა, რომ თუ ბავშვი დაახლოებით 9 საათს უყურებს ყოველ დღე ტელევიზორს ან ტელეფონს ან რაღაცას აი სკოლამდელ და პირველ მეორე კლასელებზე არის ლაპარაკი და ადრეულ და გვიან სასკოლო ხო რომ აი მათ უკვე კონცენტრაციის უნარი უკვე იჭდებათ კონცენტრაციის უნარი როცა გიქვეითდება შენ სკოლაში ისევე ვეღარ კონცენტრაციის უნარი რომ მაგალითად აი რომ დაჯდე და რაღაცა თქვათ მაგალითზე ან რაღაცა სასკოლო დავალებაზე რაღაცა კონცენტრირდე და წაიკითხო რაღაცა ხო ანუ მოსაწყენი ხდება ბევრად ხო ეს იმასთან შედარებით ხო უფრო მეტი რაღაცა იმპულსები ჭირდებათ იმისათვის რომ გაერთონ რა ანუ არ შეუძლიათ შვიდად ჯდომა და რაღაცის გაკეთება იმიტომ რომ მიჩვეულები არიან რომ სულ რაღაცა უნდა გაართოს ისინი ხო მოკლედ ესეთი რთული საკითხია ესა კარგი დავწავიდეთ დავამთავროთ უკვე შენც უკვე უნდა ჩალაგდე და გაფრინდე დღეს აღარ მოგაცდენ მეც მადლობა საინტერესო იყო ძალიან მადლობა რომ ჩვენთან იყავი დიდი მადლობა შენ ჩვენი მხარდამჭერები და პარტნიორები სოკარი და სელფი და შევხვდებით ერთ კვირაში არა კიდევ უფრო მალე შემდეგ ოთხშაბათს ნახვამდის კარგი